მოგეს ალმებით. ჩვენი დღევანდელი მეათე ვებინარი შეეხება მეთვრამეტე-მეცხრამეტე საუკუნის ხელოვნების მიმდინარეობებს. Ეს არის კლასიციზმი, რომანტიზმი და რეალიზმი. მეთვრამეტე საუკუნის გარდატეხა იმ ახალი აზროვნების შედეგია, რომელსაც დასაბამი წინა მეჩვიდმეტე საუკუნის სამეცნიერო რევოლუციამ დაუდო. განმანათლებელი ფილოსოფოსები თვლიდნენ, რომ რელიგიური ცრურწმენა რაციონალურ და არგუმენტირებულ აზროვნებას უნდა ჩაენაცვლებინა, მეცნიერულ დაკვირვებას და ლოგიკურ განსჯას. რომ ადამიანი არ დაბადებულა იმისთვის, რომ ის ცრურწმენებმა ან არისტოკრატიამ მართოს. განმანათლებელთა აზრით, თავისუფლების და ბედნიერების მისაღწევად ყველას თანასწორი უფლებები და შესაძლებლობები უნდა ჰქონოდა. მათ მიაჩნდათ, რომ სახელმწიფოს ფუნქცია სწორედ ადამიანის უფლებების დაცვა და უზრუნველყოფაა. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ სისტემის შეცვლა უკვე საზოგადოების მორალური ვალდებულებაა. მეთვრამეტე საუკუნე ინდუსტრიული რევოლუციით გამოწვეული ეკონომიკური და სოციალური ცვლილებების ხანაც იყო. ინდუსტრიულმა რევოლუციამ სოფლის ღარიბი მოსახლეობა ქალაქებში მიიზიდა, მაგრამ შრომის და ცხოვრების პირობები მათ იქაც უმძიმესი დახვდათ. ამან რევოლუციის წინა პირობები წარმოშვა და საფრანგეთის რევოლუციამაც არ დააყოვნა. აი ასეთი ქარტეხილისა და ვნებათა ღელვის წიაღში წარმოიშვა მიმდინარეობა კლასიციზმი. რაც შეეხება ტერმინს კლასიციზმი თუ ნეოკლასიციზმი, ისინი ერთსა და იმავეს აღნიშნავს. უბრალოდ ზოგიერთ ენაში კლასიცისტურის კლასიკურთან აღრევა რომ არ მომხდარიყო, წინ დაუმატეს თავსართი ნეო. კლასიკური ლათინურად სანიმუშოს ნიშნავს. აი კლასიციზმი კი ანტიკური კლასიკური სანიმუშო იდეებით და მხატვრული ტრადიციებით შთაგონებული ხელოვნებაა. კლასიციზმის ესთეტიკის მთავარი პრინციპი გონება მართავს გრძნობას. სწორედ გონებამ უნდა აკონტროლოს შემოქმედის შთაგონება და წარმოსახვა. ხელოვნებას ეკისრება იდეალური, მარადიული კანონების დადგენა და დამკვიდრება. ხელოვნების მიზანია აბსოლუტურ იდეალთან, ეტალონთან მიახლოვება. ხელოვანმა უნდა მიბაძოს ანტიკურ ნიმუშებს, რადგან ისინი ეტალონად მიიჩნევიან. რატომ კვლავ ანტიკური ხანა? თითქოს უკვე ხომ იყო რენესანსი, რომელმაც საფუძვლიანად დააფასა და შეისწავლა ანტიკური კულტურა. რენესანსს და კლასიციზმს შორის ერთი ძირეული სხვაობაა. რენესანსმა ანტიკური გამოცდილება მეცნიერულად შეისწავლა და განავითარა. კლასიციზმი კი ნიმუშად იღებს ანტიკურს და ბაძავს. ბაძავს ყველაფერში. არქიტექტურაში, ქანდაკებაში, ხატრობაში. რატომ? ჯერ ეს ერთი დემოკრატიის იდეა ახლოს იყო განმანათლებელთა მრწამსთან. ანტიკური სამყარო მათ დემოკრატიის და ცივილიზებული აზროვნების პირველ წყაროდ მიაჩნდათ. ანტიკური ხელოვნებაც შესაბამისად მოქალაქეობრივი და ზნეობრივი მაგალითის მარადიულ განსახიერებად განიხილებოდა. კიდევ ერთი მიზეზი. იტალია თავისი კლასიკური წარსულით ისე და ცხოვრთავრეს ინტერესის ადგილი იყო ხელოვანებისთვის. მაგრამ მეთვრამეტე საუკუნის შუა ხანებში პომპეის და ჰერკულანუმის არქეოლოგიურმა გათხრებმა ბრწყინვალე მასალა გამოაჩინა. ანტიკური წარსულისადმი ინტერესი კიდევ უფრო გაძლიერდა. ახალმა შთაბეჭდილებებმა მთელი ევროპა შეძრა. კლასიციზმის წარმომადგენლები ანტიკური სამყაროს სიდიადეში
ეძიებდნენ მისაბაძ საგმირო მაგალითებს. მათ მიაჩნდათ, რომ რომის რესპუბლიკის გმირები მაღალი მოქალაქეობრივი მოვალეობისადმი ერთგულების უბადლო გამომხატველები იყვნენ. კლასიციზმი კლასიკური იდეალების და თემების გადმოცემას ანტიკური სტილი და ნასესხები ფორმებით ცდილობს. კლასიცისტური მხატვრობა ანტიკური რელიეფისთვის დამახასიათებელ კაფიო ფორმას და კომპაქტურ კომპოზიციას იყენებს. კლასიცისტური ხელოვნება პატრიოტიზმის, სიმამაცის და ეროვნული გრძნობების გასაღულებლად იქმნებოდა. კლასიციზმი, როგორც სახელმწიფოს და პოლიტიკური სტაბილურობის ვიზუალური გამოხატულება, განსაკუთრებით პოპულარული იყო საფრანგეთში. მე-17 საუკუნეში საფრანგეთის მთავრობამ რამდენიმე სახელოვნებო აკადემია დააარსა. გამოფენები ლუვრის სასახლის სალონკარეში, ანუ კვადრატულ სალონში იმართებოდა. 1727 წლიდან სალონური გამოფენები უკვე ყოველწლიურად ეწყობოდა. აქ სპეციალური ჟიურის მიერ შერჩეული ნამუშევრები იფინებოდა. რის მიხედვით არჩევდა ჟიური ნამუშევარს? ისტორიული სურათი და ისტორიულ ჟანრში შედიოდა ისტორიული, მითოლოგიური ან ბიბლიური სიუჟეტის მიხედვით შესრულებული მხატვრობა. აკადემიის მიერ დაწესებული ჟანრების იერარქიაში პირველ ადგილს იკავებდა. ითვლებოდა, რომ ისტორიული ჟანრი მაღალზნეობრივ და ინტელექტუალურ იდეებს გადმოსცემდა. ამ ჟანრს მოყვებოდა მერე ისტორიული პორტრეტი, სხვა ტიპის პორტრეტები, პეიზაჟი, ჟანრული სურათი და ბოლოს მოჭანჭალებდა ნატურმორტ. სალონის ჟიური ერთადერთ ავტორიტეტად და კანონმდებლად ითვლებოდა სახელოვნებო სამყაროში. მას ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა ოფიციალური სტილის დამკვიდრებაზე და საზოგადოების გემოვნების ჩამოყალიბებაზე. სწორედ აკადემია აწესებდა გემოვნების და სილამაზის უნივერსალურ სტანდარტებს. ხელოვნების პროდუქციაზე კონტროლსაც ასევე აკადემიის წევრები ახორციელებდნენ. გამოფენებზე შეჯიბრში გამარჯვებულებს რომში 3-დან 5 წლამდე სწავლის საშუალება ეძლეოდათ. ფრანგული აკადემიის მოდელი დასავლეთის ბევრმა მნიშვნელოვანმა ქალაქმა აიღო ნიმუშად. აკადემიები დაარსდა გერმანიაში, ინგლისში და სხვა ქვეყნებში. აკადემიური სალონი ტრადიციების საცავის როლს ითავსებდა. აკადემიის ჟიურის ხედვა კი ამგვარი ტრადიციების დაცვის საშუალებად აკადემიურ ფერწერას და კლასიციზმს განიხილავდა. ჟაკ ლუი დავიდმა განათლება პარიზის ფერწერის და ქანდაკების სამეფო აკადემიაში მიიღო. 1774 წელს მან პირველი პრემია აიღო კონკურსში. ამან საშუალება მისცა სახელმწიფო ხარჯით ანტიკური ხელოვნების შესასწავლად იტალიაში გამგზავრებულიყო. ჟაკ ლუი დავიდი იზიარებდა განმანათლებლების შეხედულებებს, რომ ხელოვნება ადამიანში მაღალ მოქალაქეობრივ გრძნობებს უნდა ასახავდეს და აღვიძებდეს. ეს აზრი მან ანტიკური ტრადიციების გაცოცხლებით ძველი რომის რესპუბლიკის ისტორიის ჰეროიკული აცეტიკური მაგალითებით გადმოსცა. ჰორაციუსების ფიცში პატრიოტიზმის და მოქალაქეობის იდეის წარმოსაჩენად დავიდი შესრულებს სიუჟეტს ანტიკური ისტორიიდან. ეს დაზგური ფერწერული ტილო მან რევოლუციამდე რამდენიმე წლით ადრე დაწერა. სურათი სრულიად შეესაბამებოდა ლუი მე-16-ს გემოვნებას და ფასეულობებს, რომელიც განმანათლებლობას თანაუგრძნობდა. მეფე სჯეროდა, რომ ხელოვნებას საზოგადოება მორალურად უნდა აემაღლებინა. პირველი ოფიციალური ნაბიჯი ამ მიმართულებით 1775 წლის სალონში დიდაქტიკური ხასიათის ისტორიული სურათების შეკვეთა იყო. დავიდისთვის 1784 წელს შეკვეთილი ჰორაციუსების ფიცი ამ პროგრამის ნაწილს წარმოადგენდა. სურათზე
ძველი წელთაღრიცხვით მე-7 საუკუნეში მომხდარი ამბავი ასახული. რომი და მისი მეტოქე მეზობელი ქალაქ სახელმწიფო ალბა შეთანხმდნენ, რომ ომის სანაცვლოდ რომის მოქალაქე ჰორაციუსის 3 ვაჟს და ალბას წარმომადგენელ 3 კურაციუსს შორის სასიკვდილო ორთაბრძოლა უნდა გამართულიყო. დავიდის სტილოზე ჰორაციუსებს ხელები აქვთ გაწვდილი მამისკენ, რომელიც მათ ხმლებს აძლევს. შვილები ფიცდებენ, რომ ბოლომდე იბრძოლებენ და თავს გაწირავენ რომისთვის. პათეტიკურად ხელახკრობილი მტკიცე ძლიერი მამაკაცების მაჟორულ ჯგუფს კომპოზიციის მარჯვენა მხარეს მტირალი ქალებისა და შეშინებული ბავშვების მინორული ჯგუფი უპირისპირდება. ისინი ორივე მხარის, ჰორაციუსების და კურაციუსების ბედს დასტირიან. საბინა, ცენტრალური ფიგურა, კურაციუსის და ერთ-ერთი ჰორაციუსის მეუღლეა. კამილა, მოშორებით ბავშვებთან ყოფი ქალი, ჰორაციუსების და კურაციუსების საცოლე. სასურათო სიბრტყის პარალელურად ფონზე გამოსახული მკაცრი კირქუში რომაული ინტერიერის თაღები კომპოზიციურად კიდევ უფრო მეტად გამოყოფს მებრძოლებს ქალებისა და ბავშვების ჯგუფისგან და კიდევ უფრო ამძაფრებს დაპირისპირებას ახალგაზრდა მამაკაცების თავგანწირვას და დარდისგან ღონე მიხდილ ქალებს შორის. ამ ისტორიული სურათის ემოციურმა განწყობილებამ ფრანგული აკადემიის ზნეობის წესები უმაღლეს ხარისხში აიყვანა. ბედის ირონიით, თავდაპირველად მონარქის მიერ შეკვეთილი ნამუშევარი, მალე საფრანგეთის 1789 წლის რევოლუციის სიმბოლოდ იქცა. პატრიოტიზმის და კეთილდღეობისთვის თავგანწირვის იდეა სრულიად შეესაბამებოდა 1792 წელს ახლად შექმნილი საფრანგეთის რესპუბლიკის ლიდერების განწყობილებას. მას შემდეგ, რაც რევოლუციონერებმა მონარქია და თავადაზნაურთა წოდებები გააუქმეს, განათლებაზე კონტროლი ეკლესიას ჩამოართვეს და ადამიანის უფლებათა დეკლარაციაც დაიწერა, დავიდი მემარცხენე იაკობინელთა პარტიას შეუერთდა. სურათი მოქალაქეობრივი ვალის მოხდისკენ კი უბიძგებდა თანამედროვეებს და თითქოს პოზებით მოწოდებასავით გამოიყურება, მაგრამ წერა შრალია და უსიცოცხლო. თეატრალური მიზანსცენის მსგავსი, დადგმული და არაბუნებრივი. ფიგურები გაშეშებულ ქანდაკებებს გვანან. მთელი სურათი, თითოეული დეტალი ერთნაირი გულმოდგინებითაა გამოწერილი ტონალური გრადაციებით, უნაკლოდ უზადოდ გლუვი შეუმჩნეველი მონასმებით. ისინი იმდენად ზედმიწევნით არიან დახატული, გეგონება მთელი ცხოვრება ასეთგანან გაშეშებულები, რომ მათი კარგად დათვალიერება მოასწრო. აი ეს კი გამოსახულების დინამიკას კლავს. როგორ პოზაშიც არ უნდა იყოს ის. 1787 წელს ჟაკ-ლუი დავიდი ქმნის ასეთივე ხასიათის სოკრატეს სიკვდილს. სიუჟეტი ამგვარია. სოკრატეს შესთავაზეს ან წარმართულ კერპებს დაყვანიეცი, ან სიკვდილით დაგშჯიტო. სოკრატემ თავად ისურვა სამწამლავის მიღება. ფეხებთან ზის თავჩაქინდრული პლატონი. სინამდვილეში პლატონი ამ მომენტს არ ესწრებოდა. სოკრატეს მოსწავლეების პოზები თეატრალურად პათეტიკურია. თითოეული პერსონაჟის ჟესტიკულაცია კარგად ნაფიქრია. გეგონება ყველა მხრიდან რაღაცა ყვნესა, გოდება, გმინვა ჩაგესმის. აჰ, უჰა, ესეთი პოზებია. პლატონის სტატიკური, მთავარი ამბისადმი ზურგში ქცეული პოზა მას სხვებისგან გამიჯნავს. ის საერთო დრამაში არ მონაწილეობს. თითქოს ის, რაც პლატონის ზურგს უკან ხდება, მის წარმოსახვაში ხდება. შესრულება აქაც აკადემიურად უზადო, უნაკლო, აკურატული, მაგრამ სტატიკური და უსიცოცხლო. გეგონება გაშეშობანას თამაშობენ. გამორიცხულე, რომ სცენა ასეთი დეტალებით გაარჩიო,
როდესაც ეს შენს თვალწინ დინამიკაში ხდება მოქმედებაში. აკი ყველაფერი იმდენად ზედმიწევნითაა, რომ ყველაფრის კარგად დანახვა მოასწრო. არ გრჩება ამის გამო იმის შეგრძნება, რომ რომელიმე აი ახლა შეიცვლის მდგომარეობას. განმანათლებელთა შეხედულებების თაყვანის მცემელი, თავისუფლების და რესპუბლიკური იდეების მქადაგებელი მხატვარი 1789 წლის საფრანგეთის რევოლუციას აღფრთოვანებული შეხვდა. ის რევოლუციის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მონაწილე იყო. იყო ეროვნული კონვენტის დეპუტატიც. მიემხრო რევოლუციონერების რადიკალურ ექსტრემისტულ ფრთას მარატის და რობესპიერის ხელმძღვანელობით. ჟაკ ლუი დავიდმა მხარი დაუჭირა მეფის სიკვდილით დასჯას. მოაწყო და მხატვრულად გააფორმა ბევრი რევოლუციური ზეიმი. ამიერიდან დავიდს ძველი რომის ისტორიისთვის მიმართვა აღარ უხდებოდა. მას შესაძლებლობა მიეცა გმირული სულისკვეთება თანამემამულეების სახეებში გამოეხატა. ის მათ პორტრეტებს ასრულებდა. დავიდისთვის ისინი ძველი დროის გმირებს უტოლდებოდნენ. ამგვარი სულისკვეთებითაა შექმნილი მარატის სიკვდილი. 1793 წელს რევოლუციის ქარტეხილების დროს მუხანათურად მოკლეს საფრანგეთის ბურჟუაზიული რევოლუციის ერთ-ერთი ბელადი ჟურნალისტი ჟან-პოლ მარატი. თავის პამფლეტებში მარატი არისტოკრატების პრივილეგიების გაუქმებისკენ მოუწოდებდა საზოგადოებას. კანის მწვავე დაავადების გამო ის ხშირად სამკურნალო აბაზანის მიღების დროს მუშაობდა. იქვე ჰქონდა მოწყობილი კაბინეტი. ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთ მომხრეს შარლოტ კორდეს, ქალბატონს შარლოტ კორდეს მიაჩნდა, რომ მარატს პასუხი უნდა ეგო ერთი წლით ადრე არ მომხდარ არეულობაზე, რომლის დროსაც ასობით პოლიტიკური პატიმარი მეფისადმი სიმპატიის გამო გაასამართლეს და სიკვდილით დასაჯეს. ამისთვის შარლოტ და კორდემ მარატაზე შური იძია. მის სახლში შეიპარა, სარეკომენდაციო წერილი შეიტანა და ასე შეუშვეს და საკუთარ აბაზანაში დანით მოკლა. დავიდი თავს არიდებს მომხდარის სენსაციურ მხარეს, კვლელობის ფაქტის ასახვას და მხოლოდ მის ტრაგიკულ შედეგს წარმოგვიდგენს. გარდაცვლილი მარატი აბაზანაში წერს. დაბლა უღონოდ ჩამოვარდნილ მარჯვენა ხელში ჯერ კიდევ უჭირავს კალამი. მარცხენაში კი ის სარეკომენდაციო წერილი უკავია, რომლითაც კორდემ მის სახლში შეაღწია. აბაზანის გვერდით მდგარ ყუთზე მარატის და მხატვრის დავიდის სახელები ამოწვიფრული. თითქოს ეს ყუთი მარატის საფლავის ქვადგცეულა. შთამბეჭდავია დავიდის მიერ შექმნილი კომპაქტური, ლაკონური და მკაფიოდ აგებული კომპოზიცია. ნეიტრალური ფონი სურათში ასახულ დრამას ერთგვარ სიმშვიდეს სძენს. ზეწრისა და მიცვალებული მარატის სხეულის ნათელ ლაქას მუქი ფონი და აბაზანაზე გადაფარებული მწვანე ნაჭერი აჩარჩოებს. მარატის პოზა მიქელანჯელოს პიეტას ქრისტეს მოგვაგონებს, რითაც მხატვარი იმაზე მიგვანიშნებს, რომ ქრისტეს მსგავსად მარატიც ადამიანებისთვის ეწამა. წინა დღით მხატვარმა მოინახულა მარატი, როდესაც ის საშნელი ტკივილებისგან გაწამებული უკანასკნელ აზრებს იწერდა. და ის სწორედ ასე აღბეჭდა დავიდმა ის ისტორიული ჟანრის ამ სურათში. ირქუში ტონები ცილია, ეს სიკვდილის ფერებია. თეთრი თავსახვევი შარავანდივით არტყია მარატს. ბლუზზე და ზეწარზე წითლად მოჩანს სისხლის ლაქები. ნეიტრალური ფონი სამარისებურ წყდიაც გავს. მარჯვენაში კალმით და იქვე დაგდებული დანით დავიდმა ის ფაქტი აღნიშნა, რომ ყველმა მარატს მხოლოდ სიცოცხლე წაართვა, აზრები კი უკვდავი დარჩა. კომპოზიცია მსხვილი ხედითაა მოწოდებული და ამით იდეამდეა განზოგადებული. აი მარცხნივ
ბოდრის ფერწერული ტილოა. ბოდრის უკვლელი ქალის სახე უფრო აინტერესებს, ვიდრე მარატი. ბოდრი უამრავი დეტალის გამო, ბოდრის სურათი ძალიან თხრობითია. მიგონება, აი ყველაფერს გიყვება, რომ აი შავი დეკორტეს ასეთი კაბა ეცვა, ასეთი ბაფთა ეკეთა, იქ კედელზე რუკა არის დაკიდული, რაღაცა ანტურაჟს აღგიწერს დეტალურად. თვითონ ვაი ძალიან დაწურილებით გიყვება ამბავს. ჟაკ ლუი დავიდი ძუნწია და ლაკონური. დავიდის სურათი რეკვიემს გავს. აბაზანა სარკოფაგს. მარატის ფიგურა კი ძეგლს. 1795 წელს დავიდი ქმნის საბინელი ქალების, იგივე ლევკიპეს ქალიშვილების მოტაცებას. ეს სურათიც დადგმულ თეატრალურ სცენას გავს. წინახედზე მდგომი ვაჟების პოზები სარკისებურად სიმეტრიულია და თავისი პათეტიკით ცოტა ყალბად ჟღერს. და კვლავ ეს არის აკადემიურად შესრულებული ცივი ნაწარმოები, ზედმიწევნით გამოწერილი, თითქოს ტონალური გრადაციით გაფერადებული და არაფერწერული. ასე ხდება, როდესაც გონი აკონტროლებს ყველაფერს. ნაპოლეონის იმპერატორად კურთხევა. 1797 წელს დავიდი ზარზე მიხვდება პარიზში ნაპოლეონის შემოსვლას. 1799 წელს ხელისუფლების სათავეში მოსულმა ნაპოლეონმა დავიდი დაიახლოვა და პრივილეგირებულ მხატვრად აქცია. დავიდის სურათები ხოტბას ასხამდნენ იმპერიას. დავიდი ნაპოლეონში ფრანგული განმანათლებლობის პოლიტიკური მიზნების განხორციელებას ხედავდა. და თავის მხრივ ნაპოლეონს დავიდი მოსწონდა მისი რევოლუციური ღირებულებების გამო. 1800 წელს, 4 წლით ადრე, ვიდრე ნაპოლეონი იმპერატორი გახდებოდა, დავიდი უკვე განადიდებს მას სურათით ნაპოლეონის სენბერნარის უღელტეხილზე. ამ საზეიმო ცხენოსანი პორტრეტის ორი ვარიანტი არსებობს. ნაპოლეონი ყალყზე შემდგარ ცხენზეა გამოსახული, როგორც გამარჯვებული შეუპოვარი გმირი. აქ თითქოს მარკუს ავრელიუსის ხელგაწვდილი ქანდაკების ექო იგრძნობა. სურათი ძეგლი უფროა, ვიდრე ფერწერული პორტრეტი. დავიდი გვიჩვენებს, როგორი იქნებოდა ნაპოლეონი, როდესაც ჯარს ალპების გადასალახად იტალიისკენ მიუძღოდა. წესით ცხენის აშლილი ფაფარი, შმაგი თვალები და ნაპოლეონის აფრიალებული მოსასხამი ენერგიას, ძალას და მიზანსწრაფულობას უნდა ასახავდეს, მაგრამ ისინი ორივე კვლავ სტატიკურია, რაღაცა არაბუნებრივად ხელოვნურად გაშეშებული. ესეც ნაპოლეონის პორტრეტია. 1800 წელს შესრულებული მადამ რეკამიეს პორტრეტი. ცნობილი ფრანგი ლამაზმანის მადამ რეკამიეს სალონი პარიზის პოლიტიკური და ლიტერატურული ცენტრი იყო. მადამ რეკამიეს სალონში თანდათან გაერთიანდნენ ნაპოლეონისადმი კეთილგანწყობილი პირები. მის სალონში იკრიბებოდნენ პოლიტიკური მოღვაწეები, ლიტერატორები, მეცნიერები. მადამ რეკამიე იყო მრავალი შემოქმედის მუზა. ავეჯიც, ქალის სამოსიც და თმის ვარცხნილობაც ანტიკური იდეალებისადმი მოდის თაყვანისცემას ამჟღავნებს. ქალი ელეგანტურ ანტიკურ ქანდაკებას გავს. პროგრესული კრიტიკა კლასიციზმ მხატვრებს იმაში ადანაშაულებდა, რომ ისინი მოწყდნენ ნამდვილ ცხოვრებას, რომ მათი შემოქმედება მკვდარია, ცივი, ხოლო აკადემიური ფერწერის თაყვანისმცემლები პირიქით იცავდნენ ნეოკლასიციზმს, რადგან თვლიდნენ, რომ ხელოვნებას მხოლოდ ამაღლებული უნდა აესახა. მე-19 საუკუნის შუა წლებში აკადემიურ სალონებში ორი ბანაკის ნამდვილი ბრძოლა იმართებოდა. ჟან ოგიუსტ დომინიკ ენგრი დავიდის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მოსწავლე იყო. მხატვარი, მასწავლებელი და თეორეტიკოსი, ის თავისი დროის
ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი შემოქმედი გახდა. ენგრი კლასიციზმის უკანასკნელი დიდი წარმომადგენელია და მე-19 საუკუნის ევროპული აკადემიზმის ლიდერი. ენგრს ახასიათებს რაფაელისეული ზუსტი და მკაფიო ნახატი, იდეალიზებული ფორმა და კლასიკური კომპოზიცია. ენგრის დიდი სურვილის მიუხედავად, რომ ისტორიული სურათების ოსტატად ეღიარებინათ, სახელი ნიუს, ანუ შიშველი ქალის სურათებით გაითქვა. დიდ ოდალისკში ჩანს გატაცება აღმოსავლური ეგზოტიკური კულტურით. იქ ხედავთ ჩალმა, ფარშევანგის მარაო, ჩილიმი. ქალის მზერა გულგრილია. მაშინ, როცა მისი გველივით მოქნილი შიშველი სხეული, თუ ავაზასავით მოქნილი, არ ვიცი, დაუფარავად ამჟღავნებს რაღაცა ეროტიკულობას. ახტის და ფარდის სილურჯე ქალის თეთრი კანის და ლურჯი თვალების ეფექტს აძლიერებს. ხოლო დაჭმუჭნული ზეწრის შუქჩრდილით გამდიდრებული დრაპირება სხეულის სიგლუვეს უსვამს ხაზს. ქალის თავსაბურავის, მარაოს და ძვირფას თვლებით მორთული სამკაულის ეგზოტიკური დეტალები მის ვნებიანობას ამძაფრებს. ენგრის აკადემიურობა და კომპოზიციის სტრუქტურა მის მიერ მიღებული კლასიკური განათლების შედეგია. ენგრმა ოდალისკების, სულთნის ჰარამხანის ეგზოტიკური მონაკალების თუ ხარჭების უამრავი ვერსია შექმნა. და იმასვე ეკუთვნის ეს მარცხნივ ხედავთ თურქული აბანო. იმის მიუხედავად, რომ ენგრის პორტრეტების ხატვა დროის კარგად მიაჩნდა, მას შეუდარებელი უნარი ჰქონდა ბრწყინვალედ გადმოეცა გარეგნული მსგავსება, მარცხნილობა, ტანსაცმლის თუ სამკაულის დეტალები და მათი ფაქტურა. ენგრის მოდელები მშვიდი, მომხიბვლელი და ელეგანტური არისტოკრატი ქალები არიან. ძვირფასი სამოსი მათ სოციალურ სტატუსზე მიუთითებს. ასე ეცვათ ევროპის მაღალი წრის წარმომადგენლებს, მათ, ვისაც ხელით შრომა არ უწევდა. ზინვარე აბრეშუმის კაბა მაღალი წელით და ფუშფუშა სახელოებით გლუვი, ფრთხილი, ფაქიზი და შეომჩნეველი მონასმებით არის შესრულებული. საერთოდ კლასიცისტების ნამუშევრებს გლუვი მონასმები ახასიათებს. შუქჩრდილი და ტონალური გრადაცია კაბის ფაქტურას ავლენს. დიდი ყურადღება ექცევა ქალის ნატიფ სახეს და დახვეწილ ვარცხნილობას, რომელთაც ენგრი ასევე მსუბუქი შუქჩრდილებით და ფაქიზი ტონალური გრადაციით დიდი სიზუსტით გადმოგვცემს. ენგრი თავის მოსწავლეებსაც აბსოლუტურ სიზუსტეს თხოვდა და იმპროვიზაციას ან მოუწესრიგებლობას ვერ იტანდა. მაგრამ სწორედ აი ეს უნაკლო ფერწერა იყო მიზეზი მისი ნამუშევრების უსიცოცხლობის. მხატვრის დიდი ზომის ისტორიულ, მითოლოგიურ თუ რელიგიურ სიუჟეტებზე შექმნილ სურათებში გამჟღავნდა სიმპათიები კლასიკური იდეალებისადმი. ზევსი და ფეტიდა მითოლოგიური ჟანრის სურათია. ნაპოლეონი საზეიმო პორტრეტი. ნაპოლეონი აქ ზევს ან იუპიტერს გავს, მეხის მწყორცნელს. სახეზეა იდეალიზაციის ნიშნები. კლასიციზმი იმპერიის სამსახურში დგას. მას განადიდებს და ხოტბას ასხავს. ენგრის მიერ შექმნილი მითოლოგიური ჟანრის სტილოებია ვენერას დაბადება და ოიდიპოსი და სფინქსი. ენგრი გადმოგვცემს სხეულის ყველა კუნთს, მოქნილ სილუეტს. სხეულის სიგლუვეს დრაპირების რიტმული ნაკეცები უპირისპირდება. მაგრამ ყველა ფიგურები სტატიკურია, გაშეშებული და უსიცოცხლო. უნდა მაპატიოთ, მართალია პუსენი და კლოდ ლორენის საგამოცდო პროგრამით არ არიან გათვალისწინებული,
მაგრამ მაინც მინდა მათზე 2-ოც სიტყვით გითხრათ. მათ გარეშე კლასიციზმზე საუბარი არ შეიძლება და გარდა ამისა, რადგან პროგრამაში კლასიციზმი შედის, არ არის გამორიცხული, რომ კლასიციზმის სხვა წარმომადგენლის ნამუშევარი მოვიდეს გამოცდაზე და რომ არ დაიბნეთ, ამიტომ ცოტა ხანი გამიძელით. კლასიციზმის ერთ-ერთი ფუძემდებელი ნიკოლა პუსენი წერდა: ჩემი ხასიათი მაიძულებს ყველაფერში წესრიგი ვეძებო. არეულობა ჩემთვის აუტანელია და მას ისევე გავურბივარ, როგორც სინათლე გაურბის სიბნელესო. აი, სუფთა წყლის კლასიცისტის სიტყვებია. ისტორიული პეიზაჟი კლასიციზმის ხანაში, მე-17 საუკუნეში ჩაისახა და მისი მთავარი წარმომადგენლები ნიკოლა პუსენი და კლოდ ლორენი იყვნენ. ორივე მხატვარმა ცხოვრების დიდი ნაწილი იტალიაში გაატარა და მათ ტილოებზე უმეტესად რომის მიდამოებია ასახული. მაგრამ ეს ხედები ფოტოგრაფიული სიზუსტით კი არ ასახავდა გარემოს, არამედ ისინი გამშვენიერებული და იდეალიზებულია. პუსენის პეიზაჟები შთაგონებული იყო ანტიკური კულტურით, მითებით და ლეგენდებით. არკადიელი მწყემსები, რომლებიც იდეალიზაციის გამო რომაელ მოქალაქეთა ძვირფას ტოგებში გახვეულან, საფლავს დასცქერია. საფლავზე წარწერა: მე აქაც ვარ. ანუ სიკვდილი არკადიაშიც კი ბოლოს უღებს სიცოცხლეს. არკადია ლეგენდარული მხარე იყო, რომელსაც მიწიერ 64-ად მიიჩნევდნენ. დააკვირდით, როგორ არის აგებული კომპოზიცია: სახვითი გრამატიკის ყველა წესის დაცვით. კომპოზიცია ორივე მხრიდან ცენტრისკენ მიმართავს, აი ეს გვერდით მდგომი ფიგურები ცენტრისკენ მიმართავენ ჩვენს ყურადღებას. ორივე მხრიდან კომპოზიცია ჩაკეტილია აი ამ ფიგურები. ცენტრში იდეური შინაარსობრივი კვანძის გახსნა, წარწერა საფლავზე, რომელზეც წემსების კარგად ნაფიქრი, დაყენებული ჟესტიკულაცია გვიმახვილებს ყურადღებას. კოლორიტიც გააზრებულია, ერთგვარად სამუზეუმო. ოზები საგანგებოდ შერჩეულია და ესეც დაყენებული. ფიგურები სკულპტურებს გვანან. ყველა დეტალი ერთნაირი გულმოდგინებით არის გამოწერილი და აი ამ ყველაფრის გამო კომპოზიცია სტატიკურია და გაშეშებული. ეს კი კლოდ ლორენია, კლასიცისტი პეიზაჟისტი. წარსულის დიდებისადმი ნოსტალგიურ პეიზაჟებს, რომლებიც ანტიკური ტაძრების ნანგრევებს ასახავს, კაპრიჩოს ეწოდება, ანუ ფანტაზია. კლასიციზმის ხანის ისტორიულ პეიზაჟებზე ყველაფერი გაწონასწორებულია. ყველა ხე, კლდე თუ შენობა ზუსტად განსაზღვრულ ადგილზეა გამოსახული. ფერები რბილად და ჰარმონიულადაა შეხამებული. ერთიანი მშვიდი განათება უფრო აძლიერებს საერთო შთაბეჭდილებას. რაც მთავარია, აქ ყოველთვის ნახავთ ანტიკურ ნანგრევებს, როგორც ნაშთებს წარსულის დიდებისა. და დავასრულებთ კლასიცისტებზე საუბარი და გადავედით რომანტიზმზე. მე-19 საუკუნის ევროპულ ხელოვნებაში კლასიციზმი და რომანტიზმი გვერდიგვერდ თანაარსებობდა. რომანტიზმად ცნობილი ახალი ინტელექტუალური მიმართულება 1790-იან წლებში ყალიბდება ლიტერატურული მოძრაობის სახით. განმანათლებლობის რაციონალიზმის საპირისპიროდ მისთვის მიუღებელი იყო იდეა, რომ სამყარო მხოლოდ და მხოლოდ გონებით შეიმეცნებოდა და იმართებოდა. რომანტიზმის ამოსავალი აზრი იყო ის, რომ ადამიანის აზროვნების ემოციური, წარმოსახვითი და ინტუიციური სფეროების შესწავლა სამყაროს სრულყოფილად გაგების საშუალებას იძლეოდა. რომანტიზმი და განმანათლებლობა ერთი კომპლექსური კულტურის ორ განსხვავებულ, მაგრამ უფრო თანაარსებულ, ვიდრე ურთიერთდაპირისპირებულ ნაწილად მოიაზრება. კლასიციზმის მსგავსად რომანტიზმი არამხოლოდ სტილის, არამედ ზოგადი დამოკიდებულების აღნიშნელია. მისთვის ფასეულია ინდივიდუალური და სუბიექტური
მაშინ, როდესაც კლასიციზმი უნივერსალურ საყოველთაოს და რაციონალურს აღიარებს მხოლოდ. რომანტიზმის სახელწოდება და მისი ბევრი თემა მოთხრობებიდან, რაინდული რომანებიდან და პოემებიდან იღებს სათავეს. ტერმინი რომანტიზმი რაღაც ფანტასტიკურსა და შეთხზულს, შესაძლოა შორეულ დროსა და სივრცეში მომხდარს, პოეტურ მელანქოლიუს, ასულაც შემაძრწუნებელი განცდის აღმძვრელ რაიმეს აღნიშნავს. მაყურებლის გრძნობებზე და განწყობილებაზე ზემოქმედების მიზნით რომანტიზმის მხატვრობა ხშირად მიმართავდა დრამატულ თემებს, რომლის წყაროს ლიტერატურა, მიმდინარე მოვლენები, ბუნება ან თავად მხატვრისეული წარმოსახვა წარმოადგენდა. რომანტიზმს ახასიათებს პიროვნების სულიერი შემოქმედებითი ცხოვრების ღირებულების დამკვიდრება, ძლავრი, მეამბოხევნებები და ბუნებასთან როგორც მკურნალ გარემოსთან სიახლოვე. კლასიციზმის საპირისპიროდ რომანტიზმის მიმდინარეობა მთავარ ადგილს უთმობს წარმოსახვას, ფანტაზიას და გრძნობას. რომანტიზმი აღმოცენდა საფრანგეთში როგორც პროტესტი ჟაკ ლუი დავიდის ცივი აკადემიზმის და მეშჩანური შეზღუდულობების წინააღმდეგ. რომანტიკოსები კლასიცისტებს უწუნებდნენ ცივ რაციონალურ გონებას და უსიცოცხლობას. რომანტიკოსთა მხატვრობა ათეტიკური, აღგზნებული, ექსპრესიული, ეგზოტიკისკენ მიდრეკილი. რომანტიზმი ცდილობს მოსაბეზრებელი ყოველდღიური რუტინა ფანტაზიებით და ბობოქარი გრძნობებით გააცოცხლოს. აკადემიზმის კაფიო, ნათალ, სტატუარულ პლასტიკას რომანტიკოსები უპირისპირებენ ქაოს, თამარ, მოუსვენარ ნახატს, ფართო ექსპრესიულ მონასხებს. კლასიცისტი ენგრი ამბობდა, დელაკროა ფუნჯის ნაცვლად ცოფიანი ცოცხით წერსო. რომანტიკოსი ბაირონი ამბობდა, რომ რომანტიზმი არის არა სტილი, არა მანერა, არამედ ემოციური მდგომარეობაო. რომანტიკოს შემოქმედთა შორის ბევრი განსხვავებაცაა. რომანტიზმმა შეცვალა ადამიანის და სამყაროს ხედვა. რომანტიკოსისთვის ყოველი ადამიანი წარმოადგენს განსაკუთრებულ არსებას, პიროვნებას. ფრანგული რომანტიზმი 1820 წლის დასაწყისში აღმოცენდა, ახალი რევოლუციური აღმავლობის წინა პერიოდში. ფრანგ მხატვრებს აინტერესებდათ ძლიერი და აქტიური გმირები, ღრმა განცდების და მგზნებარე ტემპერამენტის ადამიანები. ამ გმირებს ისინი ეძებდნენ თავის თანამედროვეებს შორის, ლიტერატურაში, თავისი ქვეყნის ისტორიაში. რომანტიკოსები თანამედროვეობის მნიშვნელოვან მოვლენებს ეხმაურებოდნენ, თანაუგრძნობდნენ რევოლუციებს და განმათავისუფლებელ ომებს. რომანტიზმის ლიდერი, პოეტი ჯორჯ ბაირონი, პირადად მონაწილეობდა ბერძენი ხალხის განმათავისუფლებელ ბრძოლაში თურქთა ბატონობის წინააღმდეგ. რომანტიკოს მხატვრებს შორის იყვნენ ფრანგები დელაკროა და ჟერიკო, ესპანელი ფრანსისკო გოია და ინგლისელი უილიამ ტერნერი. ჟერიკო და დელაკროა აკადემიზმის წინააღმდეგ ილაშქრებენ. მათი შემოქმედება ემოციურია, ტემპერამენტული. თეოდორ ჟერიკო, ადრეული ფრანგული რომანტიზმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმომადგენელი, სულ 32 წლის ასაკში ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა, მაგრამ მოასწრო და დიდი გავლენა მოახდინა 19 საუკუნის დასაწყისის პარიზულ სახელოვნებო სამყაროზე. რომში ხანმოკლე ყოფნის შემდეგ, სადაც მან მიქელანჯელოს ხელოვნება აღმოაჩინა, ჟერიკო პარიზში დაბრუნდა იმ გადაწყვეტილებით, რომ თანამედროვე ისტორიული სურათის ჟანრში ემუშავა. თემად მან გემის მედუზას დაღუპვის სკანდალური და სენსაციური ამბავი აირჩია. ეს ნამდვილი რომანტიკოსის არჩევანი იყო. 1816 წელს ფრანგული ფრეგატი მედუზა, რომელიც სენეგალში მიდიოდა, წყალქვეშა მეჩეთს წამოეგო. კაპიტანი ნაცნობობით იყო დანიშნული, სრულად არაკომპეტენტური არისტოკრატი იყო. აი ამ კაპიტანმა, რომელსაც ჯერ მგზავრებზე ზრუნვა ევალებოდა, 6 სამაშველო ნავით მხოლოდ ოფიცრები და ხელისუფლების რამდენიმე წარმომადგენელი გაიყვანა სამშვიდობოს. დარჩენილი 152 მგზავრი ტივით დინებამ გაიტაცა.
და მხოლოდ მეთორმეტე დღეს დარჩენილი 15 ადამიანი გემმა არგუსმა გადაარჩინა. სურათზე ხალხი ჰორიზონტზე გამოჩენილი არგუსისკენ იწვდის ხელებს. ჟესტები და პოზები დინამიურია, ნაჩვენებია ინდივიდუალური განცდები. რაკურსად ჟერიკომ ზედხედი აირჩია, რომ მთელი ჯგუფი ერთიანი ხედვის არეში მოექცია. წინა ხედზე გაწოლილი ორი ცხედარი ტრაგიზმს ამძაფრებს. მონუმენტური ტილო დიდი ზომებით, 5 მეტრი 7 მეტრზე და მრავალფიგურიანი კომპოზიციით რეალურ ისტორიულ მოვლენას წარმოგვიდგენს და შესაბამისად ისტორიულ ჟანრს განეკუთვნება. ნამუშევრის მიზანი ადამიანის უპასუხისმგებლობის, სხვისი სიცოცხლის მიმართ დაუნდობელი ბულგრილობის გამოაშკარავება. ადამიანის სხეულებისგან პირამიდული კომპოზიცია აგებული. დააკვირდით, წინა ფიგურები წვანან, შემდეგ არის წამომჯდარი, შემდეგ მუხლებზე წამომდგარი, ფეხზე წამომდგარი და რაღაცა შემაღლებაზე მდგომი და აი ესე ნელ-ნელა კრესჩენდოსავით მიიწევს მარჯვენაზე და კუთხისკენ აი ეს კომპოზიცია და გარდა ამისა მეორე მხარეს ანძარი იმით აფრით, რომელიც აი ამ დიაგონალს აწონას სწორებს. აი კომპოზიციის ეს ძირითადი ადამიანების განსაზღვრული დიაგონალი და მეორე ეს ანძის დიაგონალი მთელ სურათს საყრდენს უკეთებს. ხო? თუმცა განსაკუთრებით საინტერესო არის ხელში მოფრიალე ქსოვილით გამოსახულია სენეგალელი მამაკაცის ფიგურა, რომელიც აი თითქოს კულმინაციური წერტილია. უკანა ხედზე გამოსახულია უზარმაზარი ტალღა, რომელიც აი ლამის ეხა გადაევლება ამ ტილს და ჩაყლაპავს. ტილო სასოწარკვეთილებას და გადარჩენის იმედ შორის მყოფი ადამიანების ემოციებს ასახავს. მათ ეშინიათ, რომ შორეულმა გემმა არგუსმა შეიძლება ვერ შეამჩნიოს ეს ტილი. მარჯვენა მხარეს მგლოვიარე კაცს ხედავთ, რომელიც დაღუპულ ახალგაზრდას დასდის. ამ ემოციის საპირისპიროდ მარჯვენა ზედა კუთხეში არის ეს იმედიანი მამაკაცი ზეაღმართული ხეი. მრავლის მთქმელია, რომ იმედის დიაგონალი სურათში აი ამ უბრალო სენეგალელი მამაკაცის ენერგიული ფიგურით სრულდება. მისი აქ მოთავსებით და მეგობრების გადამრჩენლად სწორედ მისი წარმოდგენი ჯერიკო მეტაფორულად მიგვანიშნებს, რომ თავისუფლება ხშირად საზოგადოების ყველაზე ჩაგრული წევრების ძალის ხმევაზეა დამოკიდებული. ჯერიკო აბობოქრებული ზღვის შესწავლისთვის ბევრ ესკიზს აკეთებდა. ასევე ბევრს მუშაობდა საავადმყოფოებშიც, რომ ნატანჯი ადამიანების სახეები შეესწავლა. ეცნობოდა გადარჩენილებს, უსმენდა და ხატავდა მათ პორტრეტებს. ჟერიკო თავის სურათს საგულდაგულოდ ამზადებდა. ფაქტობრივად, ფრანგულ აკადემიურ სისტემაში ისტორიული სურათის შესაქმნელად მიღებული ყველა საფეხური გაიარა პატიოსნად. უამრავი ესკიზი შეასრულა. სურათი ინტენსიური კვლევის და ექსპერიმენტების კულმინაცია იყო. მოსამზადებელ გრაფიკულ და ფერწერულ ესკიზებში მანამდე გემი არგუსიც მოჩანდა, ეხედავთ მარჯვენა კუთხეში. მაგრამ საბოლოოდ ჟერიკომ ამ კონკრეტიკაზე უარი თქვა. სამაგიეროდ მარცხნივ აზურთებული ტალღა დაამატა, იმის ნიშნად, რომ დაღუპვის საფრთხეს ჯერ არ ჩაუვლია. გემ არგუსის გამოსახვაზე უარით ჟერიკომ იმედის იდეა განაზოგადა. ფიგურებს შორის ერთიანობა აქვს, რაც შუხჩრდილით აქტიური მოდელირებით მიიღწევა. ეს ნამუშევარი შუხის და ჩრდილის გამომსახველობის შესაძლებლობების კვლევის მაგალითია. ჯერიკოს წინასწარი კვლევა ყურადღებას ამახვილებდა როგორც კომპოზიციაზე, ასევე ფერთა გამაზე. ის გულმოდგინედ სწავლობდა ადამიანის სხეულს, მის სხვადასხვა ნაწილს. ამისთვის ახლომდებარე საავადმყოფოში მომუშავე მეგობრები გვამებს ადამიანის მოკვეთილ ნაწილებს აძლევდნენ.
ჯერიკოს ბიოგრაფიის ცნობით, რამდენიმე თვის განმავლობაში მხატვრის სახელოსნო მორგად იქცაო. თუმცა მის ფიგურებს ათლეტური აღნაგობა და ენერგიული პოზები აქვს, რაც თავის მხრივ მიქელანჯელოს და რუბენსის ნამუშევრებთან ასოციაციას იწვევს და ალბათ მათ გავლენას უნდა მივაწეროთ. კონკრეტული გემის დაღუპვაზე გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ჟერიკოსთვის ისეთი ფუნდამენტური კონფლიქტების წარმოჩენა იყო, როგორიცაა ადამიანი ბუნების წინააღმდეგ, იმედი სასოწარკვეთის წინააღმდეგ, სიცოცხლე სიკვდილის წინააღმდეგ. ჟერიკო ბავშვობიდან ცხენების ხატვით ყოფილა გატაცებული და შემდეგ დადიოდა სახელოსნოში ერთ მხატვართან, რომელიც ასევე ჰიპიკური ჟანრის დიდოსტატი იყო. ჰიპიკური ჟანრი ცხენების ამსახველი, ანიმალისტური ჟანრის ცხენების ამსახველი განხრა. ხო, ჟერიკო ცხენების რბოლის ყველაზე დინამიურ კულმინაციურ, ძალიან აჩქარებულ მომენტს გადმოგვცემს ხოლმე. ნახეთ, რას აკეთებს. ცხენებს კი გამოწერს და შეგვიძლია ჯიშიც ამოიცნო ცხენის ძალიან დეტალურად, მაგრამ ფონს ბუნდოვნად ხატავს პეიზაჟს და ესე გადღაბნილად, რითაც იქნება სწრაფი ქროლის შთაბეჭდილება. აი, ეს ის არის, რაც კლასიცისტებს ესე ძალიან აკლდათ. ეჟენ დელაკრუას უთქვამს: თუ მე არ ვიბრძვი მამულის თავისუფლებისთვის, მაშინ მე უნდა ვხატო მისთვისო. ამ ხატვრის უსაზღრო წარმოსახვის უნარმა მებრძოლი ბნებათა ღელვით აღსავსე სახეების მთელი სამყარო შექმნა. დელაკრუას ხალხმრავალი ბატალური თუ ნადირობის თუ სხვა სცენები, ხო, აი სცენების პოზები, დინამიკა ტრაგიკულ დრამატულია, მაგრამ კოლორიტი უაღრესად მდიდარი და საზეიმო, ერთგვარად სამუზეუმო. ამისათვის დელაკრუა პლენერზე გადის, აკვირდება და შეისწავლის ჩრდილებს, რეფლექსებს, ათინათებს. ჟანრობრივად დელაკრუა ძალიან მრავალფეროვანი მხატვარია. შექსპირის, ბაირონის, გოეთეს ლიტერატურული ნაწარმოებები ჩთაგონებული სურათები აქვს. აქვს შოპენის და პაგანინის პორტრეტები, პეიზაჟები, ანიმალისტური, ბატალური, ისტორიული, ანტიკურიდან თანამედროვეობამდე წუდება თემატიკა მის ისტორიული ნამუშევრებისა. ნატურმორტებს ხატავს. დაზგური და მონუმენტური ფერწერა არის დელაკრუას სფერო. აი აქ ამწუთას თქვენ ხედავთ სცენას დანტეს ჯოჯოხეთიდან. რუბენსისეული დინამიკით და დრამატიზმით არის გამსჭვალული ეს ნადირობის სცენა. დელაკრუას აღმოსავლური ეგზოტიკაც იზიდავდა. ფრანგი მწერალი სტენდალი წერდა: რომანტიზმი ხელოვნებაში ასახავს დღევანდელობას, თანამედროვე ადამიანებს და არა გმირებს წარსულის და იმ შორეული ჰეროიკული ეპოქებიდან, რომლებიც შესაძლოა არც არსებობდაო. ჟერიკოს სიკვდილის შემდეგ დელაკრუა პარიზის ყველაზე მნიშვნელოვანი რომანტიკოსი მხატვარია, რომელიც თავის შემოქმედებაში იმ დროის სასტიკი ბრძოლების მონაწილე გმირების და მსხვერპლთა სახეებს აღბეჭდავდა. 1830 წელს დელაკრუა ქმნის შედევრს „თავისუფლება ბარიკადებზე“. ეს აფერწერული ნამუშევარი, რომელმაც ნაპოლეონის შემდგომი საფრანგეთის ისტორია შემოინახა. 1830 წლის ივლისის რევოლუცია დელაკრუამ თავის სურათზე მხოლოდ სულ რაღაც რამდენიმე თვის შემდეგ აღბეჭდა. მისი დიდი ისტორიული ტილო მნიშვნელოვან თანამედროვე მოვლენებს აღწერს, მაგრამ თავისი ჩანაფიქრის მკაფიოდ გამოსახატად დელაკრუას სურათი გარკვეულ წარმოსახვით ალეგორიულ სახეხატებსაც შეიცავს. ქალის ფიგურა მთელ კომპოზიციაზე დომინირებს. სიშიშვლის გამო ის არა კონკრეტულ მებრძოლთან, არამედ გამარჯვების ქალღმერთთან, ნიკესთან ასოცირდება. ამას მისი განსაკუთრებულად დიდებული კლასიკური პროფილიც უწყობს ხელს.
ქალი თავისუფლებას განასახიერებს. ესაა ბარიკადებზე მდგომი თავისუფლების ალეგორიული ფიგურა, მეამბოხეთა ლიდერი, გიგანტური, დაკუნთული, ნახევრად შიშველი ენერგიული ქალი, რომელსაც ცალხელში რევოლუციის დროშა, მეორეში კი ხიშტიანი თოფი უჭირავს. დელაკრუამ ეს კლასიკური პრინციპების მიხედვით აგებული თანამედროვე იარაღით აღჭურვილი ალეგორიული ფიგურა ბრძოლის შუა გულში მოათავსა. ქალს ფრიგიული ქუდი ახურავს. ეს განმათავისუფლებელი მონის, უკაცრად გათავისუფლებული მონის ძველი სიმბოლოა, რომელიც მეამბოხეებს ეხურათ ხოლმე. აღსანიშნავია, რომ მებრძოლთა იარაღი და კოსტუმები საფრანგეთის რევოლუციის რამდენიმე მოვლენის სხვადასხვა სოციალური ფენის წარმომადგენელ მონაწილეებს ასახავს, რითაც დელაკრუა იდეის განზოგადებას აღწევს. დელაკრუას მიერ ასახული რევოლუციონერები არიან სტუდენტები, ხელოსნები, მუშები, ჟურნალისტები, ბავშვებიც კი. ისინი ბრძოლით მიიწევენ წინ, ნაგვითა და გვამებით წარმოქმნილ ბარიკადებზე გადადიან. უკან ფონზე ყვამსა და ბურუსში ნოტრდამი მოჩანს. მხატვარი გზნებით, მღელვარებით და საფრთხით ახსავს ემოციურ მოვლენას ასახავს. ეს რომანტიზმის ფერწერის გამუხტული, დრამატული, მგზნებარე და მშფოთვარე ნიმუშია, რომელშიც რეალობასთან ერთად მხატვრის წარმოსახვაც აქტიურ როლს ასრულებს. 1824 წელს ტილოზე ჟლეტა კუნძულ ხიოსზე დელაკრუამ ასახა ბერძენთა ბრძოლა თურქეთის ბატონობის წინააღმდეგ, რომელიც მაშინ მთელ ევროპას აღელვებდა. 1822 წელს თურქებმა განჟლიტეს კუნძულ ხიოსის თითქმის მთელი მოსახლეობა. დელაკრუამ მიზნად დაისახა მიეღწია გამოსახულების სინამდვილისთვის. სპეციალურად გაიცნო ამ მოვლენის მოწმე და დაწვრილებით გამოკითხა ყველაფერი. ბოდლერმა ამ ტილოს განგების და უბედურების შემზარავი ჰიმნიც კი უწოდა. დელაკრუა ნატურალიზმშიც კი დაადანაშაულეს, რომ თითქოს ყველაფერს ზედმიწევნით აშკარად გადმოგვცემს. დაუფარავად. სურათის წინა ხედზე ტანჯულ ბერძენ ტყვეთა ჯგუფს, რომელთა შორისაა შეშლილი ქალიც, ბავშვიც, მკვდარი დედისკენ რომ მიიწევს, მხატვარმა დაუპირისპირა დამცინა ბულქვა ჯალათების ფიგურები. აი, შემდეგი ნამუშევრით დელაკრუა გამომწვევად პასუხობს თავის კრიტიკოსებს და ლამის განზრახ, ისე ნატურალისტურად ტკბებას ისასტიკებს. ასეთია აი ეს შედევრი აღმოსავლელი დესპოტის სარდანაპალის სიკვდილი. ტილოს სიუჟეტი დელაკრუამ ბაირონის პოემიდან აიღო. ეს პოემა ძალიან პოპულარული იყო და რომანტიკოსი მუსიკოსებიც კი მუსიკალურ ნაწარმოებებს ქმნიდნენ აი ამ პოემის მიხედვით. მიუხედავად სასტიკის სიუჟეტისა, დელაკრუას სარდანაპალის სიკვდილი სანახაობრივია. კომპოზიციის და კოლორიტის წყალობით ეს ნამდვილი დღესასწაულია. სარდანაპალი იყო ასურელი მეფე, ცნობილი თავისი აღვირახსნილობის და ქვეყნისადმი გულგრილობით. ხალხი აუჯანყდა, მეფემ სცადა ჩაეხშო აჯანყება, მაგრამ წარუმატებლად. და მაშინ გადაწყვიტა თავი მოეკლა და გაენადგურებინა ყველაფერი მის გარშემო: ცხენები, ხარჭები, ძაღლები, ყველი ქონება. მეფე წევს სარეცელზე და აღზნებული უყურებს გარშემო დატრიალებულ დრამას. კრიტიკოსები დელაკრუას უწუნებდნენ ქაოსურობას, პერსპექტივის დარღვევას, ნატურალიზმს, ეროტიკის და სისასტიკის ასახვაში. აი, პერსპექტივის დარღვევას ისინი მეფის სარეცელის სწრაფ შევიწროებაში ხედავდნენ, მაგრამ სამაგეროდ მხატვარმა ამით განსაკუთრებულად გაშმაგებული დინამიკის შეგრძნებას მიაღწია. თითქოს სურათის სიღრმე წინა ხედზე გაშლილ სცენას და ესე ისრუტავს და მალე წყვდიათში გააუჩინარებს. 1822 წელს დელაკრუა ოფიციალური დიპლომატიური მისიით მაროკოში მიემგზავრება. ამან მის შემდგომ შემოქმედებაზე დიდი გავლენა მოახდინა. მაროკოში დელაკრუამ უამრავი ჩანახატი გააკეთა. ამ მოგზაურობის
შთაბეჭდილებებმა ახალი შთაგონება შესძინა მხატვარს. მან შექმნა ალჟირული და მაროკოული ეგზოტიკური მოტივებით შთაგონებული რამდენიმე სურათი. მაგრამ დროა დელაკროას დავემშვიდობოთ და გადავიდეთ ფრანსისკო გოიაზე ესპანეთში. ფრანსისკო გოიას ხანგრძლივი ცხოვრება თავგადასავლებით იყო სავსებ. დუელები, სასიყვარულო ინტრიგები, მოხეტიალე ცხოვრება მატადორების ჯგუფთან ერთად, იტალიაში მოგზაურობა, შემდეგ წარმატება, მადრიდის სამეფო კარზე მოღვაწეობა, ინკვიზიციის სასამართლოსგან თავის დაძვრენა, მერე ნაპოლეონის მიერ ესპანეთის დაპყრობა, ხალხის პარტიზანული წინააღმდეგობა, რევოლუცია, მონარქიის აღდგენა, სამეფო კარიდან გოიას განდევნა და ბოლოს განმარტოება და საფრანგეთში ემიგრაცია. მეთვრამეტე საუკუნის ბოლოს ფრანსისკო გოია ესპანეთის სასახლის კარის მხატვრად დაინიშნა. მას გობელენებისთვის ესკიზების შექმნა დაუკვეთეს. ნაქსოვი გობელენებით სამეფო და არისტოკრატთა სასახლეების კედლებს ამშვენებდნენ. მაშინ შპალერის ნაცვლად ესეთი გობელენები გამოიყენებოდა. აი ამ გობელენებისთვის გოიას მიერ შექმნილი ესკიზები სამეფო კარის უდარდელი ცხოვრების სცენებს ასახავდა. ამ გობელენებისთვის მუყაოზე შექმნილმა 45-მა ნახატმა გოიას პოპულარობა მოუტანა. მათი კოლორიტი ნათელი, მზიანი და სხივოსანია, განწყობა მშვიდი და ხალისიანი. და თითქოს ამას რო უყურებ, მერე უკვე დაუჯერებელია, რომ მათი ავტორი სრულიად საპირისპირო ხასიათის ნაწარმოებებს ქმნიდა. გოია სამეფო კარზე მსახურობდა, მაგრამ ამასთანავე განმანათლებლობის იდეებს ემხრობოდა. ის აკრიტიკებდა დესპოტიას და ესპანურ ადათ წესებს. გოია თანამედროვე საზოგადოების გასაკრიტიკებლად სატირას მიმართავდა. მის ნამუშევრებში მჟღამდება კრიტიკული დამოკიდებულება იმ სამეფო კარის მიმართ, რომელსაც თვითონვე ემსახურებოდა. საფრანგეთის რევოლუციის შემდეგ სოციალური გარდაქმნის საფრთხე შეშნებულმა კარლოს მეოთხემ ესპანეთში ხელახლა დააწესა ინკვიზიცია. შეაჩერა რეფორმა და ქვეყანაში ფრანგული წიგნების შეტანაც კი აკრძალა. ამ ვითარების საპასუხოდ გოიამ გრაფიკული სერია შექმნა. ესა 80 ოფორტისგან შემდგარი სერია კაპრიჩოს, ანუ ფანტაზიები. ამ სერიაში გოიამ წარედ კილავდა ინკვიზიციას, ცრურწმენებს, მაგრამ თავადვე იყენებდა ნამუშევრებში მოჩვენებებს და ღამის კოშმარების რეალობას. სერიამ ყველა განაცვიფრა ხრწნადი სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული მწვავე სოციალური სატირა. ამ სამყაროში ვირები ადამიანებზე სხედან, თუთიყუში ქადაგებს, კუდიანები თეიფობენ, მოჩვენებებს ბერის სამოსიაცვიათ, დემონები იმანჭებიან, ადამიანები ღამურების ფრთებით დაფრინავენ. ნამუშევარში სახელწოდებით მთვლემარე გონება მონსტრებს შობს. პერსონიფიცირებულ მთვლემარე გონებას მოსვენებას არადლევენ გროტესკულად ნაჩვენები დემონური არსებები. მათ თავი აიშვეს, სანამ გონებას ზინავს. სერიის სხვა ნამუშევრებში ასახულია ესპანური საზოგადოების უგუნურება, რაც გოიას და მისი მეგობრების წრეს ასევე ამაზრზენად მიაჩნდა. ამ სერიის ფარული მიზანი საზოგადოების მოქმედებისკენ მოწოდება, ესპანელი ხალხის გამოფხიზლება და მათი გონიერებისკენ მოხმობა იყო. გოიას ნამუშევრებმა წინააღმდეგობრივი დამოკიდებულება გამოიწვია და სამეფო კარის ყურადღებაც მიიპყრო. გოია იხლიჩებოდა სამეფო კარის მხატვრის ვალდებულებებსა და მხურვალე სურვილს შორის, რომ ესპანეთი თავისუფალი ქვეყანა ყოფილიყო. გოიას აი ეს ურჭოფული მდგომარეობა ძალიან კარგად ჩანს მისი დიდი ზომის საზეიმო, იგივე საპარადო ჯგუფურ პორტრეტში, მეფე კარლოს მეოთხეს ოჯახი. აი, გოიას სიმართლის მოყვარეობა მძლია.
სამეფო ოჯახის პორტრეტში მისი გესლიანი სიმართლე გროტესკულობამდე მიდის. გოიას პორტრეტები დაუნდობელი სიმართლით გამოირჩევა. ის არასდროს მალავს ნაკლს. მისი პორტრეტები ვერასდროს ჩაითვლება ქათინაურად. ამ მხრივ ის წინააღმდეგობებით სავსე მხატვარი იყო. ერთი მხრივ ემსახურებოდა მეფეს და მეორე მხრივ მასვე დასწირდა. თუმცა ამ პორტრეტში სიმართლე კარის ფუფუნების ბრწყინვალე აღწერასთან არის შეზავებული. ოჯახის წევრებით გარემოცული მეფე და დედოფალი კომპოზიციის ცენტრში დგანან. მათი მკაცრად ოფიციალური პოზები საკმაოდ დაძაბულია. გოია თავის მფარველებს ამ სურათში ირონიით წარმოაჩენს. მედლებით დახუნძლულ მუნდირში გამოწყობილ მეფეს სრულიად არაინტელექტუალური გამომეტყველება აქვს. ღაბაბიანი დედოფალი ალმაცერად გვიყურებს. თითქოს გვამოწმებს, ვიცით თუ არა ვიცე-პრემიერთან მისი რომანის ამბავი. უკან დგომი ხანში შესული ინფანტა არწივილით ინზირება. გოია კარგად იცნობს თითოეულ პერსონაჟს. თუმცა ყველაფრის მიუხედავად სამეფო ოჯახი კმაყოფილი დარჩენილა გოიას ნამუშევრით. შეხედეთ მარცხენა მხარეს. გოიამ მოლბერტთან საკუთარი თავიც მიახატა. აი, სრულიად არაადეკვატური იყო მისი აქ გამოჩენა, აი ამ ადგილას მოთავსება. ზურგი დახვარდა ხატავდა ოჯახის წევრებს, მაგრამ ამ ხერხით გოია პირობითად ველასკეს უძღვნის სალამს. მხოლოდ საკუთარი პორტრეტის ჩართვით კი არ ეხმიანება გოია ველასკეს, არამედ იმ სიმართლითაც, როგორითაც სამეფო ოჯახის წევრებს წარმოაჩენს ყოველგვარი იდეალიზაციის გარეშე და კიდევ ერთი რამით. გახსოვთ ტიციანის და ველასკესის მონასმები? აი გოია მათი მანერის გამგრძელებელია. ლაღი, თავისუფალი, ტემპერამენტული მონასმები ახლოდან თითქოს დაუდევრად და ქაოსურად გამოიყურება, აი შორიდან კი ფაქტურის ზუსტ და ხელშესახებად დამაჯერებელ ეფექტს იძლევა. 1808 წლის 3 მაისი. ისტორიულმა მოვლენებმა, დამოუკიდებლობისთვის ომმა, მომდევნო რეპრესიებმა, ნაპოლეონის შემოჭრამ, გოიას მომავლის იმედი მოუსპო და თითქოს იმედი დააკარგინა. მხატვრის პალიტრა ჩამუქდა და ფუნჯის მონასმიც უფრო თამამი გაუქდა. ძალადობით განჟღენცილ მის ნაწარმოებებს ჰალუცინაციური ელფერი შეეპარა. დეტალებმა მეორე პლანზე გადაინაცვლა. სამაგიეროდ მისმა ფერწერამ საოცარი ტემპერამენტი, ექსპრესია, გამომსახველობა და ძალა შეიძინა. 1814 წელს შექმნილი სურათის მადრიდელ მეამბოხეთა დახვრეტ 1808 წლის 3 მაისის ღამით სიუჟეტის შინაარსი ამგვარია. 1808 წელს ნაპოლეონმა ესპანეთი დაიპყრო და ტახტზე თავისი ძმა ჟოზეფ ბონაპარტი აიყვანა. დასვა. თავდაპირველად ესპანეთის მოქალაქეები ფრანგების მმართველობას მიესალმნენ. გოიამაც დადო ერთგულების ფიცი, მაგრამ 1808 წლის 2 მაისს მადრიდში ხმა გავრცელდა ფრანგების სამეფო ოჯახის განადგურებას აპირებენო. ხალხი ფრანგების წინააღმდეგ აღდგა და ქუჩებში სისხლიანი ბრძოლა გაიმართა. ამას მოქალაქეთა მასობრივი დაპატიმრება და დახვრეტა მოყვა. 3 მაისის გამთენიისას ფრანგმა ჯარისკაცებმა მადრიდელი მეამბოხეები დახვრეტეს. გოიას მიერ შექმნილ ამ სასაკლაო სამსახველ ისტორიული ჟანრის სტილოზე განწირული მეამბოხეების მზნებარე ჟესტები და ჯალათების მჭიდრო რიგი დრამატულ სურათს ქმნის. ფერწერულად კონტრასტული, აფეთქებული განათებით და ცეცხლოვანი ფერებით გადმოცემულია მეამბოხე მამაკაცის ძვინვარე სიძულვილი და თავგანწირვის ტრაგიკული აღტაცება. მამაკაცი ამაყად უშვერს მკერდს მისკენ მიმართულ თოფებს. როგორ არიხედავთ მასზე მისკენ მიმართული ეს ჩირაღდანი და სწორედ მისი ფიგურა ნათდება ყველაზე მეტად და გარდა ამისა სხვებს თუ მუქი ფერის სამოსი აქვს, ამას თეთრი და ყვითელი განსაკუთრებით კაშკაშა აქცენტის იერს აძლევს და თვალებიც როგორ უელავს.
მაშინ როდესაც ხვები რაღაცნაირად ჩაკეტილი არის ფიგურა, ხო, ხელები თავში ჩარგული, აი ეს არის ერთადერთი გაშლილი, გახსნილი და ამაყადები ეგებება თავის აღსასრულს. მისი ფიგურა ჯვარცმულ ქრისტეს მოგვაგონებს. ეს სურათი უკვე აღარ არის დავიდის ჰორაციუსების ფიცის მსგავსი სამოქალაქო თავგანწირის დიდაქტიკური რეპრეზენტაცია. გოია 3 მაისი უკვე ბრმა ტერორის და სასოწარკვეთილი შიშის სახეა. ამ ნამუშევარში ყველაფერი რომანტიზმზე მეტყველებს. სენსაციური ამბავი და ამაღელვებელია ეს თემა, თავისუფალი ფერწერა, ექსპრესიული ცოცხალი პოზები, ასიმეტრიული დაუბალანსებელი კომპოზიცია, დრამატული კონტრასტული განათება. აქ არ არსებობს მორალი, მხოლოდ სასოწარკვეთილი რისხვაა დარჩენილი. როდესაც გოიას კითხეს, რატომ დახატე ასეთი შემზარავი სცენაო, უპასუხა, რომ ადამიანები გავაფრთხილო, ასე აღარასდროს მოიქცნენ. ამის შემდეგ ესპანური მონარქია მალევე აღდგა. ფერდინანდ მეშვიდემ კვლავ განაახლა ინკვიზიცია. 1815 წელს გოია ინკვიზიციის წინაშე წარსდგა. მას ერთ-ერთ ნამუშევარში შიშველი ქალის დახატვისთვის ბრალი უხამსობაში დასდეს. გოია გაასამართლეს და მადრიდიდან გააძევეს. ჰერცოგის მეუღლის ალბას პორტრეტებს შიშველი მახა და ჩაცმული მახა ჰქვიათ. მახა დაბალი სოციალური ფენის ქალს ნიშნავს, რომელიც თავისი გამომწვევი ქცევით მაღალ საზოგადოებაში დამკვიდრებულ ეტიკეტს აბუჩად იგდებს. არისტოკრატი ქალის პოზა და თამამი გამოხედვა მას ამ ურცხვ თავაშვებულ ქალებთან აიგივებს. ამ ორი ვერსიის ფაქტურებში, ნაჩქარებ მონასმებში, ღრმა ფერებში, ფორმებში, ცოცხალ გამომეტყველებაში ჩანს გოიას ცეცხლოვანი ტემპერამენტი. იგივე ნიშნებით ხასიათდება ჰერცოგის მეუღლის ალბას სხვა პორტრეტებიც. მედიდური, ქედმაღალი, ძლიერი ქალი ჩანს დგომაშიც და თამამ ზერაშიც. გოია არაჩვეულებრივი კოლორისტია. ცეცხლოვანი ტონალობებით, დაბურული ნისლიანი ან მზით გამთვარი ჰაერდით, ხავერდოვანი ფაქტურებით და თავისუფალი მონასმებით. ქალბატონ ალბას გარდაცვალების შემდეგ გოიამ დახატა მახები აივანზე. მახების თანხლები მამაკაცები ჩრდილში დგანან და აშკარა თვალს არიდებენ საზოგადოების ცნობის მოყვარემ ზერას. ცხოვრების ბოლო 4 წელი გოიამ საფრანგეთში გაატარა, ემიგრაციაში. ეს სურათები უკვე ბორდოში ცხოვრების დროსაა შესრულებული. სურათში გოგონა დოქით გოიამ ქვემოდან ხედი აირჩია. ამით უბრალო გოგონას ფიგურას მნიშვნელოვანება ენიჭება და ის დომინანტურად, მონუმენტურად გამოიყურება. გოიამ, გრაფიკოსმა და გრავიორმა, ისევე როგორც მანამდე ველასკესმა და შემდგომში პიკასომ, დიდი გავლენა მოახდინა არა მარტო ესპანურ, არამედ მთელ ევროპულ ფერწერაზე. გოიამ იმჟამინდელი ფერწერის კანონებს გადააბიჯა და შემოქმედების ორიგინალურობით შემდგომი ეპოქების ხელოვნებას გაუსწრო. და გადავედით ბოლო რომანტიკოსზე, ეს გახლავთ ჯოზეფ მეილორ უილიამ ტერნერი, ინგლისელი მხატვარი, მარინისტი, რომანტიკული პეიზაჟის ოსტატი. ტერნერის სტილი შთაგონების ერთ-ერთი წყარო გახდა იმპრესიონიზმისთვის. ითვლება, რომ ტერნერმა პეიზაჟის მხატვრობა მნიშვნელოვანებით ისტორიული თემატიკის ჟანრს გაუთანასწორა. ტერნერი ბრიტანული აკვარელური პეიზაჟის ერთ-ერთ უდიდეს ოსტატად ითვლება. მას მეტსახელად სინათლის მხატვარსაც უწოდებენ. ტერნერის საუკეთესო ნამუშევართა წყარო გახდა ვენეცია. ის იქ სწავლობდა ზღვის იერს, მოძრაობას და ცას,
ნებისმიერ ამინში. Წლებთან ერთად ტერნერმა შეიმუშავა სრულიად ინდივიდუალური ფერწერის ტექნიკა. ფაქტის ფოტოგრაფიულად ასახვის ნაცვლად ტერნერი ხატავდა თავისი რომანტიული გრძნობებით, შთაბეჭდილებებით დანახვას. აი მარცხნივ აკადემიზმის სტილის მიმდევარი ანტონიო კანალის, იგივე კანალეტოც ცნობილი, მე-18 საუკუნის ვენეციელი ფერწერის ვედუტა. ვედუტა ქალაქური პეიზაჟის სახეობა, რომელიც განსაკუთრებით პოპულარული იყო მე-18 საუკუნის ვენეციაში. მარჯვნივ უილიამ ტერნერის იგივე ხედია. ძალიან აშკარაა სხვაობა აკადემიზმსა და რომანტიზმს შორის. აკადემიზმის მიმდევარი კანალეტო დაწურილებით, ფოტოგრაფიული სიზუსტით გამოწერს ყველა დეტალს. რომანტიკოს ტერნერს თავისუფლების, მზის და ჭარბი ჟანგბადის ატმოსფეროს გადმოცემა სურს. ამას გადღაბნილი ლაღი მონასმებით ახერხებს. ტერნერი იზიარებდა გერმანელი მწერლისა და ფილოსოფოსის გოეთეს ფერთა თეორიას, რომლის მიხედვითაც ფერები კი არ ემიჯნებიან ერთმანეთს, როგორც ეს ნიუტონის სპექტრის თეორიაშია, არამედ ერთმანეთთან ურთიერთობენ, ერთმანეთში გადაედინებიან და ერთმანეთს ბადებენ. ბუნების უზოგადესი კანონია, სადაც სიცოცხლეა, იქ ყოველთვის ყველაფერი მოძრაობს, იცვლება და გარდაიქმნება. ბუნებაში არსებული ფერებიც აი ამ კანონ ზომიერებას ემორჩილება. გოეთემ ეს საკუთარი თვალის, ემოციების და აზროვნების საშუალებით გოეთემეს კანონზომიერება დაინახა და თეორიის სახით ჩამოაყალიბა და ტერნერმა კი ის სახვითი საშუალებებით გადმოგცა. აი ეს ის არის, რაც ადრეც ვახსენე, აკლდათ ძალიან კლასიცისტებს და რის გამოც კლასიცისტების ნამუშევრები სტატუარული, გაყინული, სტატიკური და უსიცოცხლო იყო. გოეთეს ფერთა თეორიით მრავალი მხატვარი იყო გატაცებული, მათ შორის რასაკვირველია უილიამ ტერნერიც იყო, მაგრამ ტერნერი მარტო კი არ იზიარებდა გოეთეს იდეებს, ანუ პრაქტიკულადაც იყენებდა. აი მის ერთ-ერთ ამ სურათს ასეც ქვია: სინათლე და ფერი, გოეთეს თეორია. ასაკთან ერთად ტერნერის ექსცენტრულობა მიმატა. ერთხელ რამდენიმე საათის განმავლობაში შტორმში საკუთარი სურვილით ანძაზე მიბმულმა გაატარა, რომ ქარიშხლის და წყლის სტიქიები საკუთარი ტყავით ეგრძნო. აი ეს მარინისტული პეიზაჟი მისი ამ თავგანწირვის შედეგია. ბუნების სტიქიაში პოულობდა ტერნერი თავისი სულიერი მდგომარეობის გამოძახეს და რომანტიზმზე ზოგადად საუბრობდი, აღხსენე, რომ ბუნებაში პოულობდნენ რომანტიკოსები სულიერ ხსნას. აი ამ სურათის მღელვარე განწყობა ერთხელ მატარებლით მგზავრობისას განუცდია ტერნერს, როდესაც ქეშ წვიმაში კუპეს ფანჯარა გააღო და ასე თავგადაყოფილმა იმგზავრა. საერთოდ აქაც გოეთეს ფერთა თეორიის თანახმად ფერები ერთმანეთში გადაედინებიან და თითქოს არ არის მკაფიო ზღვარი საგანსა და საგანს შორის, გამოსახულებებს შორის. ბუნების და კვლავ აი ამ ბუნების სტიქიაში პოულობს ტერნერი თავისი სულიერი მდგომარეობის გამოძახეს. ამ სურათის მღელვარე განწყობა ერთხელ ეს ნამდვილი ამბავია, სინამდვილეში მოხდა. ეს არის ხანძარი პარლამენტის შენობაში. და ის კიდევ ერთხელ გვარწმუნებს იმაში, რომ რომანტიკოს ტერნერისთვის სწორედ სტიქია აშთაგონების წყარო, მოუთოკავი, დაუმორჩილებელი ბობოქარი ნებათა ღელვა. ცეცხლმა მოიცვა ირგვლივ ყველაფერი, მაგრამ ტერნერი ამას არაროგორც ტრაგედიას, არამედ აღტაცებული, აღფრთოვანებული, ისე გვიჩვენებს, როგორც მშვენიერ, მზნებარე, დრამატულად ამაღელვებელ სანახაობას. უილიამ ტერნერის ეს ნამუშევარი რეალურ ისტორიას ასახავს, როდესაც 1924 წლის ოქტომბერში ლონდონის პარლამენტის შენობას ცეცხლი გაუჩნდა. ტერნერმა ეს მოვლენა რამდენიმე ვარიანტად ასახა.
აქაც იგრძნობა ფერისის ძალმოსილება, რაც დამახასიათებელია ინგლისური რომანტიზმისთვის. მიუხედავად იმისა, რომ გადმოცემულია ტრაგიკული მოვლენა, იწვის შენობა, იღუპებიან ადამიანები, ტერნერის ალისფერი ცეცხლი ზღვაში ჩამავალ მზეს მოგვაგონებს. თუ კარგად დავაკვირდებით, ცეცხლის შუაგულში აწითლებული შენობის კონტურები მოჩანს. სასახლის გარშემო ულევი წყალია და მაინც ცეცხლთან გამკლავება შეუძლებელია. ძალიან საინტერესოდ არის გადმოცემული არეკლილი ცეცხლი წყალზე, ისე როგორც რეალურად იქნებოდა გადღაბნილად. სასაწყდენილი ალები ღრუბლებსაც უკიდებენ ცეცხლს. სხვათა შორის ელ გრეკოს ტოლედოს ცა, ვან გოგის ვარსკვლავებიანი ღამე და ტერნერის პეიზაჟები. ყველაზე საუკეთესოდ გადმოცემულ ცად ითვლება ევროპულ მხატვრობაში. 1951 წელს ტერნერი გარდაიცვალა. მისის ბოლო სიტყვები ყოფილა: მზე ღმერთია. მოდით შევაჯამოთ ზემოთ ნათქვამი და გადავხედოთ კლასიციზმის და რომანტიზმის მახასიათებლებს. კლასიციზმისთვის დამახასიათებელია წესრიგი, რომანტიზმი სპონტანურობა. ეს წესრიგი კლასიციზმში ვლინდება საერთო ტონალობაში, სამუზეუმო კოლორიტში, ხო? კლასიციზმისთვის დამახასიათებელია სტატიკა, რომანტიზმში დინამიკა. კლასიციზმი სიმშვიდე მოზომილობა, რომანტიზმი ემოციურობა და უღებელი ჟინი. თემები კლასიცისტური, ეს არის საბერძნეთის და რომის ისტორია და მითოლოგია, რომანტიზმისთვის ეგზოტიკა, ლეგენდები, ბუნება, ძალადობა, ნადირობა. კლასიციზმის ტექნიკა, აკადემიური გლუვი, არ ჩანს მონასმის კვალი. რომანტიზმის ტექნიკა არის სწრაფი, ლაღი, გადღაბნილი მონასმები. კლასიციზმში ფიგურა არის ჩაკეტილი, სკულპტურული, რომანტიზმში არის მოძრავი. თანაბარი განათება უყვარს კლასიციზმს, კონტრასტული განათება ურჩევნია რომანტიზმს. კლასიციზმში გონება მართავს ყველაფერს, რომანტიზმში ემოცია, ინტუიცია, ბრძნობები, რაღაცა ირაციონალური. კლასიციზმის მთავარი თემაა მორალისტური დიდაქტიკა, რომანტიზმში წარმოსახვით იქნება ეს ყველაფერი. და კლასიციზმი ამკვიდრებს მოქალაქეობრივ ცნობიერებას, ხოლო რომანტიზმი მოგვიწოდებს ჰეროიკული ბრძოლისაკენ და ცდილობს ყოველდღიურ რუტინას თავი დააღწიოს. და ახლა შეგვიძლია უკვე გადავიდეთ რეალიზმზე. მართალია, აი ამ ჩამონათვალში არ ჩანს ჟან ფრანსუა მილე, მაგრამ იმისთვის, რომ რეალიზმის არს ჩავწოდეთ, კიდევ ერთხელ ცოტა გამიძელით და მილესაც გაგაცნობთ. რეალიზმი ლათინურად რეალის ნამდვილს ნიშნავს. რეალიზმი არა სტილი, არამედ ხატრული შემეცნების მეთოდია, ისევე როგორც რომანტიზმი. ხელოვნებაში რეალიზმი გამოიხატება საგნების და მოვლენების აღწერაში მათი პირდაპირი მნიშვნელობით, შეულამაზებლად და ინტერპრეტაციის გარეშე. ხელოვნების ისტორიის მანძილზე მიმდინარეობების ცვლა ერთსა და იმავე კანონზომიერებას ემორჩილება. პირველი ეტაპი წარმოადგენს წინა მიმდინარეობის წინააღმდეგ მიმართულ პროტესტს, რადგან იმ მიმდინარეობამ საკუთარი თავი ამოწურა. შემდეგ ეტაპზე საზოგადოება იწყებს ახალი თაობის მხატვრების მიერ წინა თაობისადმი კრიტიკის აღიარებას, სიახლეებისადმი თანაგრძნობას და მათ დაკანონებას. მესამე ეტაპზე გამარჯვებული თაობა მხატვრული მიდრეკილებების და ძიებების გზაზე უკვე პირს აღწევს, სათქმელს ამოწურავს და უკვე გადმონაშთად ქცეული მომდევნო თაობის თავდასხმების სამიზნედ იქცევა. აი ამ თაობათა ცვლას კაფიო საზღვრები არ აქვს. მიმდინარეობები ისე გადაედინება ერთმანეთში, რომ მათი დროში მკვეთრი გამიჯვნა შეუძლებელია. მაგრამ აი ეს სქემა, ცვლათა სქემა საუკუნეთა მანძილზე ერთგვარი რჩება. რეალიზმი იყო ბუნტი ერთის მხრივ პომპეზური კლასიციზმის, ხოლო მეორეს მხრივ ეგზოტიკური და სენტიმენტალური რომანტიზმის წინააღმდეგ. რეალიზმი იყო სურვილი უბრალო ხალხის ყოველდღიური რეალობის ასახვისა.
რაც ადრე ნატიფი ხელოვნებისთვის შეუსაბამოდ ითვლებოდა. თუ კი რომანტიკოსები ყოველდღიურ რუტინას მოსაბეზრებლად მიიჩნევდნენ და თავის შემოქმედებაში მსგავსთანაც გაურბოდნენ, ამის საპირისპიროდ რეალისტები ცდილობენ სწორედ ყოველდღიური სიტუაციები და მოვლენები აღწერონ და აღწერონ რეალისტური მანერით. რეალისტები უარყოფდნენ თეატრალურ დრამას და ხელოვნების კლასიკურ ფორმებს, გრანდიოზულ და მონუმენტურ გამოსახულებებს. დრამატული სიუჟეტების აღწერის ნაცვლად მათ მიზნად პასტორალური, ანუ სოფლის ცხოვრების და უბრალო ხალხის ყოველდღიურობის აღწერა დაისახეს. ჟან-ფრანსუა მილე გახლავთ ერთ-ერთი პირველი მხატვარი, რომელმაც გლეხი ერთდროულად უკიდურესად მშრომელ, პატიოსან და ამასთანავე დიად არსებად წარმოაჩინა. რჩება შთაბეჭდილება, თითქოს მანამდე გლეხების ბედი არავის ადარდებდა და თითქოს ისინი საზოგადოებისგან გარეკული ადამიანები იყვნენ და პირველად მათ ყურადღება სწორედ მილემ მიაქცია. მარცვლეულის მკრეფავნი მილეს საყოველთაო ცნობილი ფერწერული ტილოა. მასზე სამი გლეხი ქალია გამოსახული, რომლებიც მოსავლის აღების შემდეგ მიწაზე დაყრილ მარცვლებს აგროვებენ, ნარჩენებს. მილემ იმავე წელს წარადგინა ნახატი საფრანგეთის ერთ-ერთ სალონში. ამ ამბავმა გამოიწვია მაღალი კლასის საშინელი გაღიზიანება. მათ მიაჩნდათ, რომ გლეხებისთვის უამრავი სიუჟეტის მიძღვნა ადიდებდა და პატის მიაგებდა დაბალი ფენის ადამიანებს, რაც რა თქმა უნდა ეწინააღმდეგებოდა ოფიციალურ სალონურ დამოკიდებულებას ხელოვნებისადმი, რომ ხელოვნება მხოლოდ მაღალი იდეები უნდა ასახოს. მილეს პერსონაჟები რიტმულად არიან განლაგებულნი. ამ თითქოს ქორეოგრაფიული, გრაციოზული პოზების რიტმით კომპოზიციის მელოდიური წყობა იქმნება. ქალები ჩვენ არ ვიყურებენ. ამით მხატვარს იმის თვასურს, რომ ეს მძიმე და მტკივნეული რეალობაა, რომელიც რეალობადვე დარჩება, ჩახედავ შენ მას თვალებში თუ არა. მილეს გლეხები თვალს კი არ გარიდებენ, არამედ უბრალოდ შენთვის არც ძალიან ერთ კი გამჩნევენ, არც პოზირებენ. გუმარეთ თავდახრილები, ფუტკრებივით მშრომელი, ბედს შერიგებული, უდრტვინველი, მორჩილი სათნო ხალხია. სურათი იდილიურია, არამკვეთრად, რბილად და ფაფუკადაა დაწერილი გარემოც და ფიგურებიც. მილე უარყოფს სამყაროს იდეალისტურ გაგებას. მისთვის საინტერესო თემები ხდება თვითგადარჩენა, ყოველდღიური ყოფა, ღარიბის სოციოლოგია. მილემ ძაფრა დაღიქვამდა ინდუსტრიალიზაციასთან, პოლიტიკასთან და დემოკრატიასთან დაკავშირებულ თემებს. როგორც თავად განაცხადა, მისთვის მთავარი ინსპირაცია 1848 წლის საფრანგეთის რევოლუციის შემდეგ მიმდინარე სოციალური მოვლენები და საკითხები იყო. მისი სიტყვები: მე დავიბადე როგორც გლეხი და გლეხადვე გარდავიცვლები, სწორედ ამის მანიშნებელია. მილეს შემოქმედება ბევრი მხატვრისთვის გამხდარა შთაგონების წყარო. მათ შორის იყო ვინსენტ ვან გოგიც, რომელმაც მილეს რამდენიმე ნამუშევრის ინტერპრეტაცია შექმნა. 1885 წელს მეგობრისთვის მიწერილ წერილში ვინსენტმა მილეზე შემდეგი რამ დაწერა: მილე არის მამა, ყველაფრის მრჩეველი და დამრიგებელი ახალგაზრდა ხელოვანთათვისო. და გადავედით გუსტავ კურბეზე. გუსტავ კურბე რეალიზმის ერთ-ერთი ფუძემდებელი წერდა: რეალიზმის საფუძველი იდეალის უარყოფა. ჩემი გამოხატვის საშუალება რეალიზმი ფინალია ხელოვნებაშიო. მაგრამ ამაში კურბე ცდებოდა მომავალში ხელოვნება თვითგამოხატვის კიდევ მრავალ გზას იპოვის. კურბე ფრანგი პეიზაჟისტი, ჟანრისტი და პორტრეტისტი იყო. მოუსვენარი და ხმაურიანი, როგორც თავად ამბობდა, არამხოლოდ სოციალისტი, არამედ დემოკრატი და რესპუბლიკელიც იყო, ერთი სიტყვით რევოლუციის მხარდამჭერი. ეს არის ხანა, როდესაც აქტუალური ხდება ყოველდღიურობის ასახვა, მიწაზე მომუშავე უბრალო ადამიანების ფენომენი. ფერწერული მანერის თვალსაზრისით
რეალიზმი არ სწდება ზომიერების ფარგლებს. გუსტავ კურბე 1919 წელს დაიბადა საფრანგეთის სოფელ ორნანსში, გლეხის ოჯახში. ამყოფითი ჟანვის სურათზე მამამისია მეგობრებთან ერთად. ეს კომპოზიცია სულ მახსენებს ხოლმე მედროგე პავლეს დუქნის სცენას ვერის უბნის მელოდიებიდან. სუსტი განათება, მუქი ფერები, შრომით დაღლილი უბრალო ხალხი. კურბემ პარიზში განაგრძო მოღვაწეობა. პარიზის სალონში 1844 წელს გამოფენილი ამ პირველივე ნამუშევარში თავს რეალისტად წარმოაჩენს. მისი მტკიცებით ხელოვნების მიზანი შიშველი სინამდვილის და ცხოვრებისეული პროზის ასახვა იყო ყოველგვარი შელამაზების გარეშე. როდესაც საფრანგეთის მთავრობამ ლეგიონის ორდენით დააჯილდოვა, კურბემ მის მიღებაზე მტკიცე უარი განაცხადა. 50 წლის ვარ და ყოველთვის თავისუფლად ცხოვრობდი. ნება მიბოძეთ, თავისუფლადვე დავამთავროთ ჩემი არსებობა. როდესაც მოვკვდები, ჩემზე უნდა თქვან, ის არასდროს ეკუთვნოდა არც ერთ სკოლას, არც ერთ ეკლესიას, არც ერთ დაწესებულებას და განსაკუთრებით არც ერთ რეჟიმს, გარდა თავისუფლების რეჟიმისაო. აი ასეთი ადამიანი ვერ გაემიჯნებოდა ხალხს და მასთან ერთად იქნებოდა ყოველ მომენტში. სწორედ ასეთი განწყობა იყო იმის საწინდარი, რომ კურბემ მოლბერტთან ჯდომას ბარიკადებზე დგომა არჩია და პარიზის კომუნარების გვერდით იბრძოდა. პარიზში ჩასული ბევრი ნიჭიერი ხელოვანი, გატაცებული ყველაფერი ახლით, საოცრად მალე იტყვიფებოდა და იცვლიდა სახეს. აი კურბე მყარად იდგა საკუთარ ნიადაგზე და არ შორდებოდა მშობლიურ მხარეს. პარიზში მყოფი სოფლის ბუნებას თუ ყოფას მეხსიერებით ხატავდა. დროდადრო უბრუნდებოდა თავის კუთხეს და შთაბეჭდილებებს აახლებდა ხოლმე. კარგად ესმოდა, რომ პარიზი მაშინდელი მსოფლიოსთვის ხელოვანთა ცენტრი იყო და თუ რაღაცის ახლის განსხვავებულის თქმა უნდოდა, სწორედ თავისი მშობლიური სოფლიდან უნდა ეთქვა და ეთქვა ისე, როგორც იყო შეულამაზე. 1848 წელს კურბეს ბაბუა გარდაეცვალა. ერთი წლის შემდეგ გადაწყვიტა ზუსტად ის სცენა დაეხატა, რაც დაკრძალვიდან ახსოვდა. დაკრძალვა ორნანსში 19 საუკუნის ფრანგული ფერწერის ერთ-ერთი გარდამტეხი ტილოა. პერსონაჟები კურბეს თანასოფლელებიდან ათესავები არიან. ისინი მხატვარს დიდი ენთუზიაზმით სათითაოდ პოზირებდნენ პატარა სახელოსნოში. იმდენად ვიწრო იყო ის სახელოსნო, რომ ჯგუფური სეანსის ჩატარების საშუალება არ იყო. კურბე ტექნიკურ სირთულეებს წააწყდა. მისი სახელოსნოს სიგრძე სულ 40 სანტიმეტრით აღემატებოდა ტილოსას და თან ძალიან ვიწრო იყო ესეთი ვაგონი. მხატვარს არ შეეძლო ნამუშევრის შორიდან აღქმა. ამიტომ ფიგურები ფრიზისებურად არის განლაგებული კომპოზიციის წინახედზე. როდესაც იმპრესიონისტ მხატვარს მარიკასაც ტილო უნახავს, უთქვამს, როგორი ბერძნული კომპოზიციაო. რა თქმა უნდა, მარიკასატი ფრიზისებურად ჰორიზონტალურად გაშლილ კომპოზიციას გულისხმობდა. ნამუშევარი სალონმა არაერთგვაროვნად მიიღო. ნაწილი თვლიდა, რომ კომპოზიცია მოუხერხებელია, პერსპექტივა დარღვეულია, კოლორიტი ბნელი და მრუმე, ფიგურები ცუდად დაწერილი და საერთოდ რა ამბავია ამდენი უბრალო ხალხი ერთ უზარმაზარ ტილოზეო. საზოგადოებამ სოფლის მაცხოვრებელთა სიუხვე ზედმეტობად ჩათვალა. მათი აზრით, ხომ ხელოვნებას მხოლოდ მარადიული და ამაღლებული უნდა აესახა. კი ხატავს ელ გრეკო გრაფ ორგასის გასვენებას, მაგრამ ის სხვა ამბავი იყო, ის ლეგენდად ქცეული ისტორია იყო და აქ ჩვეულებრივი სოფლის მაცხოვრებელი ხალხია და სალონურ მხატვრობას მიჩვეულ საზოგადოებას არ ესიამოვნა ამდენი უბრალო სახის დანახვა. ქვის მტეხველნი სოციალური რეალიზმის ნიმუშია. თითქმის 2 მეტრი სიმაღლის და 3 მეტრი სიგანის ტილო უმდაბლეს კატორღულ შრომას ასახავს. აქ წარმოდგენილია ახალგაზრდა და ხნიერი მამაკაცები, რომლებიც ქვის ლოდებს ხრეშის დასამზადებლად ამტვრევენ. ამ უფლებო ადამიანების შრომის ფასად იქნება საზოგადოების კეთილდღეობა. ახალგაზრდა
ქვებით დატვირთულ კალათას ძლივს ეზიდება. ნახეთ როგორ არის დახეული პერანგი და როგორი დაკემსილი შარვალი აცვია. შრომისგან ხანს გაცლილი ხნიერი კაცი ჩამოხლული ამტვრევს ლოდს. ორივე უცნობი უსახელო მუშაა. მილეს გლეხების არ იყოს, ყურბეს მუშები არ პოზირებენ, ვერ გამჩნევენ, თავის საქმეს აკეთებენ, შენთვის არ ცალიებ. მათ თვალს ვერ გაუსწორებ, სახეში ვერ ჩახედა. ისინი არ გსაყვედურებენ გაუსაძლისი შრომის და სიდუხჭირის გამო. ეს მუშები ასე ცხოვრობენ და იცხოვრებენ, მოგწონს შენ ეს თუ არა, მაგრამ თუ მილესთან გლეხების იდილიური სცენების ტკბობაში ხელს არაფერი გიშლის, ყურბე პირდაპირ ცხვირს გაყოფინებს მათ სიღარიბეში. სახეს კი ვერ ხედავ, მაგრამ ხედავ აი ამ დაძენძილ, დაკემსილ ღარიბულ ტანსაცმელს. ამგვარი ზომის ტილო აკადემიზმის ხელოვნებაში ჰეროიკული თემებისთვის გამოიყენებოდა მარტო. ყურბემ კი ამ ნამუშევრით განაცხადა, რომ საზოგადოება ღატაკ მშრომელებს ისეთივე მოწიწებით უნდა ეპყრობოდეს, როგორც გმირებს. ხატვარმა უარი თქვა აკადემიზმის დახვეწილ სტილზე, ამ სტილისთვის დამახასიათებელ ამაღლებულ თემაზე და უხეში ფართო მონასმებით, მუქი ფერებით, უჩვეულო კომპოზიციით და მუშების უხეში მოუქნელი პოზებით ტილოზე თანამედროვე ცხოვრების სიმძიმე და სისასტიკე აღბეჭდა. მოკლედ, არც ერთ კოლექციონერს არ უნდოდა ესეთი სურათებით საკუთარი სინდისის შეწუხება, ხო? ყურბეს მარტო პროგრესულმა მოაზროვნებმა დაუჭირეს მხარი და დააფასეს, თორემ პარიზის მაღალი საზოგადოება მის შემოქმედებას ამრეზით უყურებდა. რეალისტები თანამედროვეთა დაცინვის საგნად, კარიკატურისტების და კომედიოგრაფების მიმზიდველ სამიზნედ იქცნენ. ყურბე თავისი გამორჩეული გარეგნობით და ამპარტავანი ხასიათით კარგი მასალა იყო აი ამ ხალხისთვის. 1852 წელს პარიზში დაიდგა ფელიეტონი, რომელშიც პერსონაჟი იყო ესეთი სახელად რეალისტი. არა და ეს პერსონაჟი აშკარად ყურბეს გარეგნობისთვის სახასიათო გრიმით პირდაპირ მიგანიშნებდა რა კონკრეტულად იმაზე ყურბეზე. მეორე პერსონაჟს უხსნის ახლა ეს რეალისტი საკუთარ მრწამს. რეალისტისთვის არ კმარა მართლად წერა, წერო სიმახინჯესა, გზა იდეალისკენ და ეს ზიზღი გამოიწვიონ ჩემმა წილოებმა მშვენიერებაში, როდია სიმართლე, ძირფესვიანად ბანადგურებნე სილამაზეს მსურს ავსახო, დაჯღანული სახეები, კარტოფილივი წვირები, წვერებიანი ქალიშვილები, მუწუკები, კოჟრები, წყლულები, ჩირქები, მღრიე ფერები ახარებს ჩემს თვალს, რადგან ასეთია სინამდვილეო. და ამაზე ხალხი წებოდა სიცილით დარბაზში და ასინოდნენ ყურბეს და მერე აღშფოთებული მუზა ამ რეალისტს შეარცხვენს და სცენიდან გააძევებს. 1855 წელს ყურბეზე კიდევ ერთი ბურლესკი შეიქმნა, რომელშიც მხატვარი უარს ამბობს მენახშირე ნატურის დახატვაზე. იმიტომ რომ მენახშირემ იბანავა თურმე და სუფთად ჩაიცვა. და ყურბეს ბიოგრაფი აღწერს მართლა მომხდარ ანეკდოტურ ამბავს, ყურბეს უნდოდა თურმე ძროხის დახატვა და სთხოვა თავის თანასოფელს, რომ ძროხა მომიყვანეოდა, რომ ამ გლეხმა მოუყვანა ეს ძროხა, ყურბე გაგიჟდა, გადაირა, იმიტომ რომ ამ გლეხმა თურმე ძროხას ტალახი ჩამობანა, გააპრანჭა ყურზე ბაფთა დაუმაგრა და ესეთი ისტორიები ვრცელდებოდა ყურბეს შესახებ და ასე რომ ყურბეს კრიტიკოსებს და მოწინააღმდეგეებს ყურამდე ბევრი ასეთი ამბავი აღწერდა ხოლმე. ყურბე ბოდლერთან მეგობრობდა. მათი მეგობრობის პერიოდში არის დახატული ბოდლერის პორტრეტი. როგორც ყურბე წერდა, ძალიან გაუჭირდა ამ პორტრეტის ხატვა, იმიტომ რომ პოეტის სახის გამომეტყველება ყოველ მომენტში იცვლებოდაო. ყურბეს შემოქმედება ერთი ადამიანის რევოლუციაა. მან ფაქტობრივად მარტო მიაღწია საწადელს. მისი მემკვიდრე იმპრესიონისტები ჯგუფურად იბრძოდნენ, ერთად იფინებოდნენ, ერთობლივად უმკლავდებოდნენ კრიტიკას. აი ყურბე კი არასდროს არ ეკუთვნოდა არც ერთ დაჯგუფებას.
კი ურთიერთობდა სხვა რეალისტ მხატვრებთან, მაგრამ ეს ნაცნობობა უფრო იყო, ვიდრე თანამოაზრეების მეგობრობა. რეალიზმისადმი მათი დამოკიდებულებაც განსხვავებული იყო. მილეს გლეხები წესიერი ღვთისმოსავი მორჩილი ხალხია, ესეთი რბილი და ფაფუკი. კურბეს ფის მტეხელნი მუხეში შეუპოვარი, ძალიან მიწიერი ადამიანები არიან. სწორედ კურბეს ხელოვნებამ გაუკვალა გზა იმპრესიონიზმს, უბრალო ხალხის არასადღესასწაულო, არამედ რუტინული ყოველდღიურობის ასახვისკენ. და გადავედით ჩვენი დღევანდელი ვებინარის უკანასკნელ გმირზე, ეს არის ონორე დომიე. ონორე დომიე თავის შემოქმედებას სოციალურ მხილებას უძღვნის. მისი რეალიზმი კრიტიკული რეალიზმია. ამ დროის იდეების საილუსტრაციოდ ვითარდება სატირული პერიოდიკა. ანტიმონარქისტული, რესპუბლიკური იდეების გამტარებელი ჟურნალები, კარიკატურა და შარივარი. და ონორე დომიე აი ამ ჟურნალებთან თანამშრომლობს. ამ ჟურნალებში დასცინიან მეფე ლუი ფილიპეს. აი აქ ნაჩვენებია, როგორ კვებავს ხალხი გადასახადებითა და საკუთარი შრომით შექმნილი დოვლათით მმართველობას, ის კი ქოთანში მხოლოდ ახალ ბრძანებებს უშვებს, რომ ხალხის ყოფა კიდევ უფრო გაუსაძლისი გახადოს. დომიე დასცინის მინისტრებს, დეპუტატებს, ბანკირებს, მევახშეებს. დასცინის მეკრთამე მოსამართლეებს. ონორე დომიეს იარაღი მძაფრი გროტესკია. გრაფიკაში სწორედ გროტესკულად გვიჩვენებს თანადროული საზოგადოების სიმახინჯეს. ამას ფორმების უტრირებით აღწევს. დომიეს შემოქმედებაში მოცულობით ფორმასთან ერთად მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ხაზს. ხაზით ის ფორმას ამკვეთრებს. სურათის ხასიათს კი განათება და შუქჩრდილის ეფექტი აძლიერებს. დომიე გვიჩვენებს უსამართლო სასამართლოს სიყალბეს და გვარწმუნებს. ეს ფარსია. ერთი შეხედვით ნებისმიერ მსახიობს შეშურდება ამ ადვოკატის არტისტიზმის, მაგრამ მის პათეტიკურ ჟესტშიც და ქალის დაყენებულ გამომეტყველებაშიც სიყალბეს ჩვევის. მაგიდაზე დანაშაულის სამხილი, სისხლიანი პერანგი და დანადებს. მოსამართლეებს გულგრილი სახეები აქვს. მათ უკან ჯვარცმა მოჩანს, მაგრამ განაახსოვს რომელიმეს, რისთვის ევნო ქრისტე. ცოდვა მადლის აწონვა მიწაზე სწორედ ამათ აბარიათ, მაგრამ აბა ედარდება ეხა აქ რომელიმეს. ტრანსონენის ქუჩა 1834 წლის 15 აპრილს, ასე ქვია ამ სურათს. ამ ქუჩის ყველა მაცხოვრებელი, მათ შორის ქალები, ბავშვები, მოხუცები, დახოცეს მარტო იმის გამო, რომ ვიღაცამ ამ ქუჩის ერთ-ერთი სახლიდან პოლიციელს ესროლა. დომიემ ასახა მოკლული მუშა, რომელიც ხეულით ბავშვისას აწევს. კუთხეში ქალია გართხმული. იქვე მოკლული მოხუცი. სურათი უკიდურეს პროტესტს ბადებს. კონტრასტული შუქჩრდილი დრამატიზმს ამძაფრებს. დეტალები ძუნწადაა მოცემული, მარტო იმისთვის, რომ ხარიბული ანტურაჟი დაგვიხასიათა. აქ ერთი ფაქტი განზოგადებულ ჟღერადობას იძენს. დომიეს შტრიხიც საოცრად გამომსახველი და მეტყველია. კარიკატურა, რომ დამაჯერებელი გამოსულიყო და არა უბრალოდ დეფორმირებული, იმიტომ რომ შეიძლება დეფორმაცია მისცე სახის ფორმებს, მაგრამ ეს ამით არ გახდება კარიკატურა, ხო? კარიკატურას თავისი ხრიკები აქვს. ამისთვის დომიე ჯერ აქან დაკებდა პორტრეტს, მიყარდა ის უკიდურეს გროტესკულობამდე და მერე ხატავდა მას. ცხადია, აქ არა გარეგნული ნაკვთები, არამედ გამომეტყველებაა მთავარი. უგუნური, ბოროტი, ხარბი, გულგრილი, უტიფარი და ასე შემდეგ. რაც შეეხება კოლორიტს, დომიეს არ იზიდავს პლენერის ფერები.
მისი ნამუშევრები ყოველთვის მრუმე, ჩამქრალი და ჩაბნელებულია. ამასაც თავისი მიზეზი აქვს. არაფერია სასიხარულო იმაში, რასაც დომიე გვიამბობს. დომიე ფერმწერმა არანაკლები როლი ითამაშა მხატვრობაში, ვიდრე დომიე გრაფიკოსმა. მისი ფერწერა ყოველთვის მთლიანია და ერთი იდეის ასახვას ემსახურება. რეალისტის ყურადღების ცენტრში უბრალო ხალხი ექცევა. და აქაც მიაქციეთ ყურადღება ფორმები, როგორ არის გამკვეთრებული ესეთი მოქნილი კონტურული მსხვილი ხაზები. აი, აქაც ეს რბილი ფაფუკი ფორმები თითქოს, აი, მარჯნის განსაკუთრებით მრეცხავი ქალი, რომელიც ბავშვთან ერთად სანაპიროდან ამოდის, ხო, იქ განსაკუთრებით ესეთი მილესებური სირბილე იკითხება და მარცხენა სურათში ესეთი ექსპრესიულად დაგრეხილი ფორმებია. ჟანრული სურათები, სცენები, დომიეს ჟანრული, ყოფითი ჟანრის სურათები უბრალო ადამიანის მდგომარეობის გახსნას ემსახურება. როგორ იგრძნობა არა, ვისკენ იხრება დომიეს სიმპათია. დომიეს ღარიბი მოქალაქეები მილეს პერსონაჟებით სიყვარულით არიან დაწერილი. აქ უბრალო ხალხის პატარა სიხარულია ნაჩვენები. რეალისტს მათთან ერთად უხარია ამგვარი მყუდროების მომენტები. მაგრამ ვემშვიდობებით მილესაც, დომიესაც, ურბესაც, რეალისტებს, კლასიცისტებს, რომანტიკოსებს, დღეისთვის სულ ეს არის. დიდი მადლობა, მადლობ ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრა.